საღამოში დომისა ჩემო ძვირფასო საზოგადოებაო, ეხა რამდენი ადამიანი უყურებს ამას? ჩემი გულშემატკივარი ვინცა, იმათ უხარიათ ალბათ ჩემი გამოჩენა, ნაკლები ხალხია ვინც ძალიან არ გულშემატკივრო და ამ კორკოტამ ხო შეგჭამაო იტყვის, მაგრამ ყველგან სადაც შემიძლია მოგეულინებით და მოგელანდებით და სიყვარულსაც გეტყვი და გულშიც გაკოცებ და მოგეფერებით და გაგამხნევებთ. და თქვენ კიდე მე უნდა გამამხნევოთ, იმიტომ რომ თლათ ისე კარგად ვერ არის ხა საქმე, რომ ერთმანეთი არ გავამხნევოთ. და დღევანდელ დღეს მინდა რომ დავიწყოთ უკვე ის გადაცემათა ციკლი, რომელიც ღვთისწყალობით ამ ქართულ არხზე დაანონსდა ჩემ მეგობრებთან ერთად, უგზარ ყაშალთან, სანოსთან, ზურაშარიასთან ერთად. მამა გიორგი მოგვიწვია, უაღრესად კეთილშობილი ადამიანია, იმის გარდა რომ კაბოსანი არის, ბევრი კაბოსანია და მე ხა განკითხვაში ვერ მოვალ, მაგრამ ეს ადამიანი ქართულ საქმეს ემსახურება და ეს თვითონ ეს ღირსეული რახან დაარსდა. ნავიცი, პირველი სიტყვა მომცეს მე და როგორც მოგახსენეთ მაშინაც, როგორ დავაანონსეთ, ვეცდებით რომ ჩვენ საზოგადოებას, იმ საზოგადოებას და კარგი იქნება ალბათ თუ ახალგაზრდებამდე მივა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩემი თაობის ხალხმა საკმაოდ სერიოზული განათლება მიიღეს იმ სფეროში, რასაც ელემენტარულად ქართული ქვია, თუნდაც ქართული, თორემ საზოგადო განათლება მაშინ უფრო მაღალ დონეზე იდგა. ეხა რაღაც მოგონებული ფინფანფო საგნები რო არის, ეგრე არ არის ჩემო ბატონო, იყო ფუნდამენტური განათლება. ეს მეთოდის იყო, გერმანული მეთოდიკა იყო დანერგილი, რომელიც ესე ეძახდნენ ყოველ შემთხვევაში. და რა ვიცი, მე გაუნათლებელი კაცი 10-დან ისეთ რამეზე მიდიოდა ხოლმე ლაპარაკი საზოგადოებაში, რაც აშკარად ადამიანების სულიერ წიახს გაგზნობინებდათ რა და როგორ იყო. დღეს სტუმრად მოვიწვიე ჩემი ძალიან ახლობელი ადამიანი, ჩემი თანამებრძოლი თავის დროზე, როცა ბრძოლა იყო საჭირო და როცა ვაჟკაცობა იყო. დღეს რო ყველა ხმალს იქნევს და მაგათი ხმალი პლასმასის რო არის, ძალიან კარგად ვიცით უყველა. მაშინ როცა საჭირო იყო და ტირანის წინააღმდეგ საჭირო იყო ვაჟკაცობის, ბიჭობის, ქართველობის დამტკიცება, მაშინ ჩვენ ერთად ვიდექი და ბევრი ჩვენზე ღირსეული ადამიანი იყო ჩვენთან ერთად. მათაც მოვიწვა ალბათ სტუმრად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ღირსეულობა ადამიანმა უნდა დაიწყოს მას შემდეგ, რაც თვითონ ღირსეულობისკენ სავალი გზითა აქვს დამტკიცებული მთელი თავის ცხოვრება. ჩემი სტუმარია მოკლედ ბატონი პეტრე ქოჩაკიძე ჭალადიდელი. აი ეს ადამიანი მეცნიერებათა დოქტორია, გახლავთ ფაზის მეცნიერება აკადემიის აკადემიკოსი, მკვლევარია მოკლედ და ძირითადად არის დაკავებული ქართული კვლევებით. ეხა რა მინდა მოგახსენოთ ბატონებო, სანამ პეტრეს გადავცემ სიტყვას, და ჩართულობა თქვენიც მინდა ბევრი იყოს, იმიტომ რომ კონკრეტიკად სანამ ადამიანებს, ვინც მართლაც ღირსეულნი არიან თავისი ცხოვრების წესით და არ უნდა დაივიწყოს ჩვენმა საზოგადოებამ, მინდა ერთი რამე მოახსენო პატივცემულ მაყურებელს. ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, მარტო წინა ხელისუფლის, არა იმის წინა ხელისუფლის დროსაც, არც თლათ ეხა გამოუდია თავი ამ ხელისუფლებას იმაზე, რომ ქართული ფენომენი ცოტა წინ წამოვიდეს. მე ქართული ფენომენის წინ წამოსვლას რას ვეძახი? როგორც გინდა შეხედოს, მე ჯერ ვარ ქართველი და არავითარი, არც ევროპელი ვარ, არც ამერიკელი და არც აზიელი. მე ვარ ქართველი. ეს ფენომენი კავკასიური ჯიშის მოდგმა ვარ რა. შეიძლება უფრო ადრეც შუმერული, შეიძლება ესეც, შეიძლება ისეც თქვათ, მაგრამ არაფერს აღარ ვიბრალებ, ვარ ქართველი. ამით მე მიამაყება ვინც ვარ და ის ჯვარი, რომელიც ქართველს არ გუნა დაბადებიდან ღმერთმა, ის ჯვარი უნდა ვატარო მე და სულ ყველა ჩვენთაგანმა. რამდენად სწორედ ვატარებთ მაგას, ადვილია ერთმანეთის განკითხვა,
ზოგი იმას გეძახის, ზოგი ამას გეძახის, მაგრამ ღვთის წინაშე ვიქნებით პასუხისგებელი. რატო მოვყევი ახლა მე ეს ამ ყველაფერი? სანამ ვინმე კონკრეტული ადამიანის ღირსეულობამდე მივალთ, მე მითხრა რომ საზოგადოდ თქვა რომ საქართველო რო როგორი ღირსება არის თვითონ ქართველობა და რა არის საქართველო. ეს თვითონ ღირსება თუ რამე შეიძლება იყოს საქართველო არის. სუ გვავიწყებდნენ, სუ ჩქმალავდნენ, სუ გვიმალავდნენ, სუ რაღაცას სასირცხოთ იქმნიდნენ თითქოს ქართველი კაცი სირცხვილია, როგორ წააგომი, როგორ შეეშინდა. ამას თუ ატყობთ, როგორ მიზანმიმართულად მიდის ეს ყველაფერი და ტელევიზიაში იღებენ მაინც და მაინც ცუდ ადამიან. ყველა რაღაცნაირად ცდილობს, რომ ეს მანკიერი მომენტები მოაცილონ, რომ მომავალი თაობა იმით კი არ გაიზარდოს. რამდენი შემხვედრია? მოიცა რა ძმაო, ეს ისტორია არის ტყუილი, მოგონილი არის ქართველზე. ის ვაშკაცები, რა ვაშკაცები. ეგეთი დედალმაშოები ბარე ორი არ არიანო. და ბევრი ადამიანისგან გამიგია ახალგაზრდისგან და მე ხა იცით რა არის? შეუწუხებული ვარ, ყველაფერს ვიცავარ რა. 4 შვილის мама ვარ. შვილი მყავს 2. მე რაღაცა მართლა ამ ყოველდღიური უნამუსობები თუ არ ვიცხოვრებ, ერთმანეთის გაკილვით, ერთმანეთზე ჩირქმის მოსხმით, ერთმანეთზე რაღაცა რო გвихარია, რაღაც ვიდეოები როდევს ის საშინელება ხალხო. მოდი ჩვენ არჯობია რომ ის ვინც ავართ, რაც მართლა წესიერი ღირსეული იყოს, ის უფრო წარმოვაჩინოთ ვიდრე იმითი რომ რამდენი სირცხვილი გვაქვს და რამდენი არა გვაქვს. ზარი გვაქვს ეთერში და ბატონო პეტრე, სანამ ჩაგთავთ თქვენ და თქვენ საკმაოდ რო გვაქვს იმისთვის რომ საზოგადოებას ჩვენი შეხედულებები, ჩვენი დამოკიდებულებები გავაცნოთ, მინდა რომ უფრო აქტიური მონაწილეობა მიიღოს ჩვენ გადაცემაში მსმენელმაც, იმიტომ რომ უფრო დინამიკა მეტი ექნება ჩვენ გადაცემას. მოგზანდით ბატონო ჩემო, გისმენთ. აბა მომისმინე, შენ შემოგივი. დიახ, გისმენთ. გარდა ვარ ხვესიაშვილი, შენ შემოგივი. გენაცვალე, მადლო ძმა. აი კაცო, შენ შემო. გაგახარო ღმერთმა, შენ. იყვარხარ, აი გულით სული, შავნაბადელი ვარ ძმა. შენ გენაცვალე, შენ ჩემო ვაშკაცო ბიჭებო. მე შენი გვერდზე მდგომები ვარ ძმა. შენ გენაცვალე და თქვენისთანა ბიჭებს შემოვევლე მე. დღეს რო ფასეულები არ არიან და აი ყველაზე დიდი უბედურება ჩემთვისაც და მომავალი თაობისთვისაც ის არის რომ გაივლი და ქუჩაში 41-45 წელში ნაომარი ადამიანი როგორი მოწიწებით, როგორი თავის დახრით ხდებოდნენ მაშინ ადამიანები. დღეს რა დაგვემართა ხალხო? ამ ბიჭებმა ვინც მართლა თავისი ყველაზე დიდი რამე სიცოცხლე არც დაფიქრებულან რეიტუზებით და კეტებით წავიდნენ ბრძოლაში, ეს მართლა ძალიან დიდი ბიჭები, სულით ოქროები, მისაბაძი ადამიანები. თქვენ გეხუტუნეთ, თქვენი დროც მოვა ძმებო, თქვენი ჩახუტების დრო მოვა და თქვენი დაფასების დროც მოვა კიდე. ჩემო პეტრე, გადავიდეთ რა ჩვენ ტკივილზე, ჩვენ მამულზე ვილაპარაკოთ ალბათ ყველაფერი. ჩვენ რა გვინდა გეტყვით რა, მეც პეტრესაც და ყველა. ჩვენ ვარ ძმაო ყველაზე მაგარი ერი ქართველები რა და ეხლა მოდი და ვისაც არ გჯერათ ეს დავჯდეთ და დავილაპარაკოთ. თუ სხვანაირად გინდა იმ სხვანაირადაც დაგელაპარაკები და თუ არა და თქვენი ცუდი ნათქვამი არ გავიგო საქართველოზე, გინდა დიდი იყავი იერარქი ხელისუფლებაში და გინდა პატარა იყავი ვიღაცა ვიგინდარა. მე ქართველი ვარ და ყველაზე მაგარი ბიჭი ვარ დედამიწაზე ძმაო. ეგ იცოდე და გვაკლია ბიჭო, გვაკლია ეს, ვერ ხვდებით თქვენ თვითონ? უფალმა დაგლოცოთ ბატონებო, უფალმა დაგლოცოთ და აი მადლობა მინდა გადავუხადო ამ ტელევიზიის მესვეურს, სახელის როგორი კარგი დაურქმევიათ კაცო. და მინდა დავიწყო ჩემი სიტყვა იმ სიტყვით, რასაც ქართველები ერთმანეთს რო ვეუბნებით. ეხლა ახალგაზრდებიო თქვა ჩემმა გიამ და მართლაც ასეა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა იმ ასაკში ვართ რომ აღარაფერი მოსარიდებელი არ გვაქვს და არც არავის არ დაუწყებთ ტლეკვას. აი ეს ქართული სიტყვა, გინდა მოგეწონათ, გინდა არა, მაგრამ ასე ქვია. ამიტომ ვამბობთ იმას, რასაც ფიქრობთ.
ვამბობთ იმას, რასაც ფიქრობთ. პირველი სიტყვათქო ქართველები ვამბობთ ჩვენ გამარჯობა გაგიმარჯოს. ყველა ერს სხვადასხვა ნაირად აქვს მისალმება. ჩვენ ვამბობთ ხოლმე მოგესალმებით. მინდა ახალგაზრდების გასაგონად თქვა. სალამი ებრაელური სიტყვა. მე არაბეთში შესული და ნიშნავს მშვიდობას. თავისთავად კარგი სიტყვაა ეს. მაგრამ ის რა ჩვენ აგვა ქართველებს, ეხლა მე აქვს მე ამას. ეს მინდა რომ ყველამ იცოდეთ და გავასწოროთ ის რასაც ქართული დავარქვა და ყველანაირად ქართულად ვილაპარაკოთ და გავიაზროვნოთ ქართულად თქო. საიდან უნდა ყოფილიყო ეს გამარჯობა გაგიმარჯოს, რომ დაიბრა, აი რა რანაირად რატომ ხდება. ბევრებს აქვს ზოგი ჯანმრთელობას უსურვებს, ზოგი რა. ჩვენთან როგორ არის გამარჯობა გაგიმარჯოს? რა თქმა უნდა, ვის ბევრს ვისაც შეგითხები, გეტყვის რომ აი იმის და გამო რომ მტერი იყო ბევრი და ამის გამო ეს გამარჯვებას უსურვებდი. გარკვეულ წილად არის ამაში. რა თქმა უნდა, გაგიმარჯოს. მაგრამ არა ჩემოგორგოთ, აი რა არის და საიდან მოდის და საიდან არის საწყისი ამის. პირველად ჩვენ ბიბლიაში ვაწყდებით ამას, ბიბლიაში. ბიბლია ქართველების დაწერილი ხო არ არის, ბატონო ჩემო? ებრაელების დაწერილი, ხო? ბიბლიაში ვაწყდებით, როდესაც ნაბუქოდონოსორის პერიოდი, ეს არის 604-608 წელი, უფრო სწორედ ბალთაშაცარ შვილი მისი. და მოხდება საოცარი ამბავი კედელზე, დაახლოებით 2000 კაცია დარბაში, მეფეზის და ნუ ბაბილონის მეფე. მარჯვენა მტევანი გამოჩდება კორკო და დაიწყებს წერას მარჯვენა მტევანი. რა თქმა უნდა, გამოიწვევს პანიკას. ახლა თავისთავად ბიბლიიდან ყვები, მე ახლა რასაც ვამბობ, ბიბლიიდან ვამბობ, ახალგაზრდებო. მე ეს მარჯვენა მტევანი გაქრება და ეს ნაწერები დარჩება. ამ ნაწერს ვერ წაიკითხავს ვერავინ გარდა გარდა ჩემო ბატონო ქალდეველი კაცისა. დანიელ წინასწარმეტყველისა. დაუგვირდით ახლა ძალიან საინტერესო ამბებია. მე ბიბლიაში ძალიან ხშირად ვაწყლებთ ეს მარჯვენა, აი მარჯვენა მტევანი, გახლავთ ბატონებო, შემომქმედის, ანუ მამაზე ციერის მარჯვენა. ჩვენ თუ და მე უკვე ბიბლიაში ბევრ ადგილზე ვაწყდები ჩვენავს მარჯვენას, მარჯვენა უფლისა, მარჯვენა დამლოცველისა და მარჯვენა შემოქმედისა. ხანდახან უნდა გაგაჩერო ხო? არა, ის უნდა დავამთავრო, გორგო. გოდის მოვიხდი მაყურებელთან, ხანდახან თქვენი ზარი კი შემოდის, მაგრამ აზრი დავამთავროთ. ხო, ბატონო. ხო და რა ხდება, ეხლა ნახეთ, მე უკვე სახარებაშიც მარჯვენა. ქართულად რო დაუგვირდით, გორგო, გამოდის მარჯვენა, მარჯვი, გამარჯვება, რასაც ეხლა თუ კი მარცხენას ავიღეთ, მარცხენა, მარცხი, დამარცხენა. აღმოჩნდა, რომ ქართველები, როდესაც ეუბნებიან გამარჯობა, გაგიმარჯოს, ნიშნავს მარჯვენა შემომქმედისა. შემომქმედისა იყოს ფარველი შენი. უდიდესი ლოცვადებს. ხო, უდიდესი, ანუ ეს მარჯვენა მტევანი, მარჯვენა უფლისა იყოს ფარველი შენი. აი ეს არის ქართული სიტყვა, გამარჯობა გაგიმარჯო. როცა მეუბნები შენ გამარჯო, შენ მეუბნები გაგიმარჯოს, იგივეს უბრუნებთ ერთმანეთს. შენი ფარველიც იყოს მარჯვენა შენ. ამაზე დიდი ლოცვა არ არსებობს. მარჯვენა შემომქმედისა, მამაღმერთის მარჯვენა. აბა შემოუშვა ძარი, ჩემო ბატონო, მოგძანდით? პოლიცია ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა და ერთი კითხვა აქვს, აი ეს ქართული სული იკარგება ახალგაზრდებში, საერთოდ აღარ ვიძდევეთ ძველ ტრადიციებს, აღარ იცავეთ და თავრობაც არაფერს არ აკეთებს, რომ მდგომარეობა გამოსწორდეს. აგერ შემოაქვს ახალი საგარი რაღაც მედა საზოგადოება და ყველი ადრე მაინტერესებს რა უნდა გავაკეთოთ, რომ აი რაღაცა აიც ეს ქართველობა შევიდარჩუნოთ რა. დიდი მადლობა შემოგევლე. მართემაზე ვარ შეგეძლო. მართემაზე ვიწყებ ზუსტად ლაპარაკს, უბრალოდ ეხლა ხურდებით მართემასთან დაკავშირებით და პირველ რიგში ალბათ მართემაზე ზუსტად აი შორი დაყვება ეხლა ჩემი პეტრე თორე განათლებასთან რომ მიგვიყვანს ეს ყველაფერი ეხლა მაგას ორჯერ ორი არის. დანეთ აი ასეთნაირად მინდა რომ დაგლოცოთ, ანუ ყველაზე დიდი ლოცვით, რასაც ქართული სიტყვა გამარჯობა ქვია და ასეთნაირად მარჯვენა შემომქმედისა იყოს ფარველი მთელი საქართველოსი ჩემო ბატონო და მე დაძრე აგერა ვარ ჩვენ დღეს სტუმრად და აი ამ ტელევიზიისა, იმიტომ რომ ძალიან კარგი ქართული სახელი ქვია. ეს ასე. ეხლა მთავარი, ახალგაზრდა კაცმა დარეკა და საიდან და როგორ და რანაირად. ჩვენ გვაქვს. სანამ დაიწყეთ. ერთი შემოუშვათ, იმიტომ რომ მე ვეღარ გავჩერდები. მოგძანდით?
იკარგებაო რომ დარეკეს. დიახ. ქართული სული იკარგება, ბატონებო. ხედავთ, ყველას ხედავთ დიდ ქართველებს. წინს რატომ არ არის იმ დიდ ქართველებში? ზვიად გამსახურდია. ჩვენ მიგვიყვანეთ მაგამდე რომ თქვათ ესა. თქვენ ბძანებთ რომ აი ჩვენ უკან რო ის არის ხალხი ვინც არიან, მათ შორის რატო არ არის ზვიად გამსახურდია? იცით რა არის, ქალბატონო, ჩვენ აქ ხა ალბათ ყველა ვერ დაგვეტევა, მაგრამ პრიორიტეტულად თუ ჩავთვლით, ესენი უფრო მეტი ქართველები იყვნენ ყველაზე, ჩვენ ესე ჩავთვალეთ და ხა ქაკუცა ჩოლოყაშვილი. შოთაც არ არის რუსთაველი. შოთაც არ არის რუსთაველი. ვაჟა და აკაკი და ილია. ვაჟა არ არის, აკაკი არ არის, ილია არ არის, ქალბატონო. ამიტომ ეხა ჩვენ მაგას ის იმაში კინო ჩაგვითვლით რომ ჩვენ ზვიად გამსახურდია სურათი არ გამოვაკარით. არავითარ შემთხვევაში ზვიად გამსახურდია იყო არის და იქნება გამოუკიდებელი საქართველოსთვის პირველი პრეზიდენტი რომელიც თავის ახლიდან აღდგენის შემდეგ როცა მოხდა. მაგი ეხა ყველასთვის ნათელია და ძალიან გთხოვთ არ გვინდა ეს დამაინტრიგებელი ის, იმიტომ რომ ჩვენი განწყობა აბსოლუტურად სხვა არის. ყველაზე ცუდი ქართველიც კი, ყველაზე ცუდი ქართველიც კი, ჩემთვის არის უზენაესი ძმაო. დასაკარგად არ მიმაჩნია მე, რა გითხრათ მე. გიორგი ბწყინვალე არ არის და დავით აღმაშენებელი არ არის და ერეგლე მეფე არ არის და ნუ ხლა ხო რამდენი შემოუშვი. შემოუშვი და მე ცოტა ხან ზარები გავაჩეროთ რომ პეტრეს დავამთავრებინოთ ის. მოგძანდით აბა? რაღაცა მინდა გითხრათ რა. პირველ რიგში მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. მთელი ქართული ერის სახელით. გენაცვალე. საქართველოს საყვარელი ადამიანი ვძანდებით ბატონო გოგო. გენაცვალე. მე ესეთი რაღაცა მინდა გითხრათ რა. დღეს საქართველოსი ქართულობის დაკარგვა, იმის დამსახურება, რომ ქართველებმა ჩვენი რელიგია და ჩვენი რწმენა დავკარგეთ. ჩვენ ქართველებმა დავკარგეთ ჩვენი ქართული სული, არა იმის გამო რომ ქართულობიდან ვარდებით, არამედ იმის გამო რომ საწმუნოება დავივიწყეთ. თქო ამ გადაცემაში ყურადღება გაამახვილოთ საქართველოსთვის და ქართველებისათვის წმენის გაძლიერების აუცილებლობაზე, იმიტომ რომ ქართველებმა არ დავკარგოთ ბოლომდე ჩვენი საწმუნოება და ჭეშმარიტ გზაზე დროულად დავბრუნდეთ და მალე სანამ ბოლომდე აღმოჩნდებით ეშმაკის კვანჭებს. გენაცვალე, მართ ამდე მართალი ხარ ძმაო. ეგე ჩედის ჩვენ ლაპარაკში და მოისმენთ კიდევაც, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა გლობალიდან მოყვებით ეხლა ამ ისტორიიდან. აი ეს ყოველივე ჩემო გორკოთ, მოდიში ხტი. კი, შემოგევლა. ყოველივე ეს მიმყავართ იქამდე რომ უპირველეს ყოვლისად, უპირველეს ყოვლისად ეს არის ის, რასაც ილია ერის мама მე მნათეთქო თქვი მართლაც ერის მნათე კაცი ილია ჭავჭავაძე გვეუბნება ერის გათახსირება პირქვე დამხობა გაწყალება იწყება მაშინ როდესაც მის ისტორიას დაივიწყებს და თუ დაავიწყებინეს და მოხდაც ასეც მართლაც ბატონებო რომ ჩვენ საქართველოს ისტორია დაგვავიწყებინეს და ამოიღეს ეს. მე შენ იცი ამის შესახებ, მე ასავალდასავალში და დაიბეჭდა ეს ბევრი და ხო, გაზეთიც, გაზეთმა თავიდან ბოლომდე წიგნი საქართველოს ისტორიისა ჯავახიშვილი ჯანაშია ბერძენიშვილის მიერ დაწერილი სახელმძღვანელო ბატონებო, რომელიც იქნა აკრძალული და საქართველოს დავარქვი ასეთნაირად კიდევაც საქართველოს მოპარული ისტორია 4500 წელი მოიპარეს. დაუგვირდით თქვენ? გრიფით სრულიად საიდუმლო მოვიდა 56 წელს კრემლიდან წერილი, რომელსაც ხელს აწერს ნიკიტა ხრუშოვი და 2013 წელს რო წავიგითხე გორგოთ ეს, რაცაც ის დაახლოებით ერთი 20 ფურცელია. გრიფით სრულიად საიდუმლო ნიშნავს, რომ მარტო პირველ მდივანს უნდა წაეკითხა მაშინდელს. მეორე მდივანს, მეორე რუსეთის წარმომადგენელი იყო, ხო, მეორე მეფის ნაცვალი და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე. ხმას შეხების უფლება არ ჰქონდა. 2013 წელს რომ წავიგითხე გორგოთ, 56 წელს დაწერილი წერილის შემეშინდა 2013-ში. ჩვენ წარმოგიდგენია რეები აქ დაწვით, გაანადგურეთ. ჯავახიშვილი არ არის ცოცხალი. ჯანაშია გარდაცვლილია. ჯავახიშვილი არ არის თავიზათავად. 57 წლის გარდაიცვალა სიმონ ჯანაშია. ივანე 40-ს არის დარჩენილი მარტო ნიკო ბერძენიშვილი. დაიჭირეთო წერია ნიკო ბერძენიშვილზე. იქ პაოლე ინგოროყვაზე და აგრძალე დაწვით ეს სიგნალი.
და დიდის რუდუნები დაწვე. აი ხო რატო დაიწყე ჩვენ თქვენ ზარებს უცემთ ხოლმე მე და გია პასუხს. შენ თუ შენი მშობლის დაბადების მოწმობა, დედის, მამის, ბაბუის წინა დაგიწვეს. მერე უკვე ადვილია ყველაფერი. აი ეს დაგიმალეს შენ. ეს დაგიმალეს და აი ამის შემდგომ ხდება ბატონებო ის რაც დღეს რო გჭირს. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ეს რა არის. არ ვიცით საქართველოს ისტორია არ ვიცი ჩვენ. კიდე ერთხელ გავიმეორო ილიას სიტყვები, ალბათ ბევრ ჯერ არის გასამეორო. ერის გათახსირება იწყება. დღეს რასაც მე და შენ უყურებთ, ჩემო ძვირფასო ქართველო, გათახსირება ეს აბა რა არის? აი აღარ ვიცი კაცო, ვეღარ მოუთმენლობამდე ვეღარ ვითმენ. იმიტომ რომ რა არის ეს კაცო? ბიოლოგიურ პროცესს, აი თემები აღარ აქვს და ბიოლოგიურ პროცესებზე საუბრობენ კაცო. უიმე დედა ბაბუაჩემს და ბაბუაშეს კი არ ცოდნიათ რომ თურმე ცოლი რომ მოიყვან შვილი ეყოლება. ქალთან თურმე ასეთი ურთიერთობა რა არის? ამა იმას რატო არ ამბობთ? მაშინ რომ ტუალეტში რომ შედიხართ რა შვებით კაცო? ეს გადაგჭათ ხო? ანუ თემა არა გაქვთ. თქვენი გაუნათლებობა სადამდე მიდის? გაუნათლებლობა თქო კიდე ერთხელ ამბობ. შევედით მე და აკადემიკოსი ზურაბ რატიანი კულტურის მინისტრთან, განათლების მინისტრთან. რომ დავაბრუნოთ ჯავახიშვილი ჯანაშია ბერძენიშვილი წიგნი სკოლებში როგორც იყო სახელმძღვანელოდ დაწერილი ეს ჩემო ბატონო განათლების მინისტრი ახალგაზრდა გოგონა ნუ აბა ჩემი შვილი სწავლაა მეუბნება ბატონო პეტრე აი კომისია რომ მოიწვიოთო ვირუ და მოიწვია ხა კომისიაში ივანე ჯავახიშვილი ვარგა თუ არ ვარგა სიმონ ჯანაშია და ნიკო ბერძენიშვილი ეს დაუკვირდი ხო დაუკვირდი შენ წარმოგიდგენ ვინ შეიძლება კომისიაში აწიოს ხელი არ ვარგა ივანე ერთი უნივერსიტეტის ეზოში წევს და ორი მთაწმინდაზე ამ ხელა ადეპტებ ჩვენ არ აკვავს საქართველოს ისტორიის ხელს ვერ მოგიდებ თუ ამასთან არ მიყვედი და კომისია რომ მოვიწვიოთ ხო წარმოგიდგენია და ერთი მაინტერესებს ამ კომისიაში შეიძლება ხარ ღადაო ხანდახან იუმორით გამოსარე ერთი ის შეიძლება ამ კომისიაში ზარი გვა ჩემოუში ჩემოუში შეიძლება ამ კომისიაში მაინტერესებს ხა უარირო თქო ხო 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 ივანე არ ვარ და მე უფრო მაგარი ისტორიკოსი ვარ ამ გამოცხადეთ აბა მომძანდით ბატონო, მომწონს თქვენი გადაცემა. ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან კარგია, რომ საერთოდ ქართული ყველაფერი იკარგება და ვეცადოთ, რომ ქართული ყველაფერი არ დაიკარგოს. ძალიანაც 100%-ით კი არა, 1000000%-ით თანხმობთ, რომ ქართული ყველაფერი ისტორიას და ქართული სკოლებში სავალდებულო უნდა იყოს და არა ამოღებული. ყველა ქართული წესი, კანონი, ადათი და ყველაფერი ქართული თუ არ დავიცავით, უკვე გადაგვარების პროცენტი 80 არის. ეს 20% ვეცადოთ, რომ 100% და 150 და უფრო მეც გასვლეს. ხალხო, ილია ჭავჭავაძეზე მაგრად, ვიტყვით ეხლა. ოჯახმა უნდა გაზარდოს ქართველები. ვიტყვით ილია ჭავჭავაძეზე მაგრად. უნდა აღზარდოს ქართველები. და ევროპაში ისე შევიდეთ, საქართველო პატარა ერია და თავისი კულტურით, ადათ წესით, თავისი ყველანაირი ხელოვნებით, ყველაფრით განთქმული არის. ქართველს ვერანაირი ადამიანი და ვერცერთი კუთხე ვერ შეედრება. დიდი მადლობა. ძალიან მინდა, რომ ყველა საკითხი ქართული დაკარგული არიყოს და ვიცავდეთ ქართულს. გაიხარე, დიდი მადლობა ქალბატონო. აი ამ ევროპასთან დაკავშირებით შეიძლება უცებ გადავხდეთ კორკოდ, მაგრამ რა ვთქვა, არაფრით არ შემიძლია. ილია ჭავჭავაძემ, ნუ ეხლა ილიამ, ჩვენმა ერის მამას, რომელაც ვაჟა-ფშაველა აღმოაჩინა, ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ვაჟა ილია ბეჭდავდა და ნუ ეხლა გენიოსია ვიძახთა ილია და მართლაც ეხლა ილიას ეს არ შეეშლებოდა. ილიას მამებლად შევიდნენ მოღვაწე ქართველები და ეუბნებიან რომ თავადო ჯავჯავაძეს ვაჟა-ფშაველა გვინდა ევროპაში სასწავლებლად რომ გავგზავნოთ. ილიას პასუხი არ გაინტერესებს? ეგ აიგონათ რომ ილიას ასე ამოვნეს ამი ვაჟას დავკარგავთო. ილიამ ევროპა არ იცოდა? როგორ ფიქრობთ თქვენ ბატონებო? ილიამ ევროპა არ იცოდა? თუმცა ხა მერე ვაჟაც იყო პეტერბურგში. არა, ნუ ეხლა ის ვაჟას გა, მაგრამ საერთოდ ვამბობ, აი ილიას სიტყვას თქო. ეხლა მინდა აი ამ ისტორიიდან ორი ოთ რაღაცა მოუყვეთ. საზოგადოებას, რომელიც არ იცის ქართულმა საზოგადოება. სანამ დაიწყებდე ერთი ზარი ჩემოუშვათ. ჩვენ საკმაოდ როგორ ჩემო? ხო, კი გენაცვალე. იმიტომ რომ დინამიკა არ დაუკარგოთ. კი გენაცვალე. ბატონო გისმენთ. გამარჯობა, ჩემო კარგო. ესე იგი, ესეთ სამეგროვდან გიკავშირდებით და მაინტერესებს.
ასე ტელევიზორში გამოსვლა ლაპარაკი კარგია ყველაფერი, მაგრამ ახალგაზრდა კაცი ვარ მე და აი მაინტერესებს ესეთი რაღაცა. როცა ფაქტის წინაშე დავდგებით, ასეთი ახალი რაღაც კანონებს ხტენიან, რაღაცებს გვაძალებენ, როდის უნდა გამოვიდეთ, როდის უნდა დავდგეთ? ასე სულ ტელევიზორში ხარ ველაპარაკეთ, ეს მაინტერესებს. არა, შემოგევლე, რა ვიცი, ხა ჩვენ ცხოვრებას თუ აკვირდებით, ჩვენ არ ვლაპარაკოთ მარტო ტელევიზორით. თუ რამე არსებობს, გინდა განათლების სამინისტრო არის ეს, ხელისუფლების არასწორეკმედება, წინა ხელისუფლების არასწორეკმედება იყო თუ რაც იყო, არა მგონია რომ ჩვენ ჩირგვებში ვიმალებოდეთ. პირიქით შეკითხვა ფართო საზოგადოებასთან მაქვს. თქვენ კი აკეთებთ იმას, რაც თქვენი გასაკეთებელია, ბატონებო. საწყენად კი არ მიიღოთ, ეს ფაქტად მიიღეთ, რასაც გეკითხებით. თქვენ თუ გეხართ ქართული ენის, ქართული კულტურის და საქართველოს ადარაჯოზე, თითოეულმა ჩვენთაგანმა ჩვენ თავს მოუკითხოთ, იმიტომ რომ ჩვენი თავი ჩვენვე გვეყუდნის. არჩევნებში არიღებთ ხალხო მონაწილეობას თქვენ და ხათრით ირჩევთ სხვას და საქართველოზეა ლაპარაკი ახლა? რა ვიცი, ახლა რო ვარ, საწყენად არ მიიღოთ იმას, რასაც რეალობას გეუნებით. ახლა ეს რო არ ვთქვა ბატონებო, არ შეიძლება, იმიტომ რომ თემაც იმ ხელაა მართლაც მერწმუნეთ ქართველებო, უდიდესი თემაა ეს, უდიდესი. ახლა ციგზე იმიტომ შევაჩერე ყურადღება, რომ ზოგან ქალბატონმა დარეკა და თქვი კიდევაც, რომ ახლა ილია ჭავჭავაძეს ვაჯობებ მე, აზროვნებით? რას გეუბნება ილია, რას გათახსირება დაგეწყებათო? თუ ისტორიას დაივიწყებთო, ერის გათახსირება იწყებაო და მართლაც, მართლაც ასეა, რომ დაგვავიწყეს, ხო? და ამიტომ ამბობდით აი ამ ციგზე, კიდევ ერთხელ ვამბობ, ხმა მომაღლოთ. იაკობ გოგებაშვილის დედა ენის შემდგომ ასეთი წიგნი ქართველთათვის არ დაწერილა. არ დაწერილა. ისე მართლა რას ვალაპარაკებთ პეტრეს? ან მე რას მალაპარაკებთ? თქვენ კაი დედმამიშვილებო, დღეს რო იმისაა გასარჩევად, რო ჯავახიშვილის ჯანაშია ბერძენიშვილის ის რო იყოს წიგნი და მაგის მოდერნიზება რო გინდა, იაკობ გოგებაშვილის მოდერნიზება რო გინდა, რაღაზე გვაქვს ბატონო სალაპარაკო? მითხარი და კი ბატონო ვილაპარაკო მილიონ რამეზე, მაშინ არ ვიცი რა, ეს მართლა არ წარმოუდგენია. ამიტომ ბატონებო, აქ ცოტა სხვანაირად უნდა მიუდგეთ ამ საკითხს, ხო? წერანი ევროპაც ახსენეთ. ეხლა მინდა ამის გასაგონად, ყველას გასაგონად, ქართველთა მეტადრე, ახალგაზრდების ხო მეტად და მეტად. მე-11 საუკუნეა, მე-11 საუკუნე. თბილისს მართავს ამირა, ამას არაბ ისტორიკოსები გვიწერენ. ამირა მართავსო, მაგრამ ამირა ვერ მართავს მას, ისმის კითხვა. ვინ მართავს მაშინ ამ ქალაქს? დავით აღმაშენებელს მოუწია ამ თბილისის აღება, მე თამარდებობაზეც აღება. ორჯერ. იგი მოუსმინე, მაგრამ ეს ამირა თურმე ვერ მართავს. აბა ვინ მართავს, კაცო, ისმის კითხვა. 12 თბილერი ბერი. წარმოგიდგენია, გორგო? მე-11 საუკუნე. აი ხლა ნახეთ რაშია. აი ამ თბილელი ბერების მართლობა არის მე-11 საუკუნეში საქართველოში და დღეს ჩვენ თვით მართლობას რო ვიძახით, რომლის სტაჟი ამერიკის შეერთებულ შტატებიდან არის 30, მაქსიმუმ 40 წელი, შენ ქონდა მე-11 საუკუნეში. Ну აი საოცრებას ვამბობ, ხო? დაუკვირდით კარგად. ეს ბევრი ევროპიელი თუ ამერიკელი დიპლომატის გასაგონად ვიძახი. ეხლა კარგად მომისმინეთ. 200 წლის შემდეგ თამარის პერიოდია. ეს რასაც ახლა მეყვები, ბერმა იცის ეს, მაგრამ ალბათ შესახსენებელია. იმიტომ რომ კარგად იაზროვნოთ და გაიგოთ. რაშია საქმე? იყო ასეთი ფინანსთა მინისტრი ყულთუ ასლანი, რომელსაც თქვა, რომ არ გამოვა ეგრე, რომ დედოფლის მეფე ხარ, დარბაზია და თქვენ რასაც შენ იტყვი, ისენ თავ კვერს გიგრავენ და არა, რაღაცა ახალი ორგანო უნდა გაკეთდეს და დაარქვეს კარავი. დიდი ჭიდილი იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში გაიმარჯვა ამ საღმა აზრმა. და პირველად მსოფლიო კაცობრიობის ისტორიაში გორგოთ მოხდა, რომ მეფეს, ანუ თამარ დედოფალს, მეფეს ჩამოერთვა კანონმდებლის უფლება და გადაეცა აღმასრულებლისა. გადის 60 წელი, ინგლისის ისტორიკოსები გვიწერენ, გადავიღეთ ესე ჩვენ თამარ დედოფლიდან და შევქმნით ლორდთა და თემთა პალატა. ეხლა მე გეკითხები თქვენ, რომლებიც დაბრძანდებით იქეთ და ჭკუას მაშრიყიდან მაღრიფამდე რო ეკითხებით მჩხიბავებს, როგორ ავაწყოთ ქვეყანა? თქვენი არიცი, თქვენ უბედურ დღეზე გაჩენილებო.
თქვენი ვერგისა ვერ გაგირკვევიათ. გესმით თქვენ რომელ საუკუნეზეა ლაპარაკი? გესმით თქვენ რა რა ხდება, გაცო? არა, ნუ ეგ ეხა ტოტალური გაუნათლებლობა. არა, ტოტალური გაუნათლებლობა და არ ვიცი საიდან აგროვებენ რამდენ გაუნათლებელ ხალხს რა. ხო და მაგაშია საქმე ხა, პურსო მეპური არათ ხო ჩემ ქვეყანაში, მაგის ბრალია ბატონებო ყველაფერი. იმის ბრალია რომ ალბათ უნდა მოგეწონოს წინა ხელისუფლებაში არც ეთაკილებოდათ მაგალითად რომ ვინმე მანდილოსას რომელიც გემოვნებაში მოუვიდო და ჩვენს ამირას თუ მაშინდელ იმამს ესე მართა ან კიდე ისა რაღაცა ორთვიანი კურსება გავლილი ხალხი. რა ვიცი, ჯერ თუ დაამთავრებ შეკაი დედმამიშვილო რომელიმე წარმატებულ ბრენდირებულ უმაღლეს საზღვარ გარეთ, მოდი და აქ გაგვიკეთე რამე ქართველებს, ცოტა წინ წაგწი ის რაც აკლია თორე, რაც არ აკლია ბევრი რამე. ძალიან დიდი წვეტა იყო ჩემო პეტრე აი თვითონ გაუნათლებლობის მომენტში. რა თქმა უნდა საუბარი. აი პირველი თქვა ეხლა ბოდიშვეთი ჩემო გიორგი, აი ეხლა წეღან მამაოს რო შევფთი თქვით და ეს ხმა მომაღლოთ უნდა თქვა. ეხლა ეს არათუ მარტო ერის, არამედ ბერის გასაგონად ვიძა ღამატკო. კარგად მოусმინეთ ბატონებო. 1921 წელია. აა ოქტომბრის 15 ოქტომბერს არის სვეტი ცხოვლობა და აღსაგდრების დღე კათალიკოსისაც ამბროსი ხელაიას. ამბროსი ხელაიას სიტყვას ამბობს კორკოც. შვიჯერ თქვა ეროვნული ეკლესია, ეროვნული ეკლესია, რომელიც ინახავს ყველაფერს, ჩემი ეროვნული ეკლესია. მე ხლა სიტყვა არ წავმიღე უბწყინვალზე ამასი დავწერე კიდევაც. ამის შესახებ. ეხლა ამას რატო ამბობ? სიტყვა ეროვნული რაოდენ მტკივნეული წაუნდა იყოს ზოგ სასულიერო პირს? ერის იმასაც გონიათ რომ და მთავრობას ხო გონია და გონია მოიგონა ზვიად გამსახურდია და კოსტავა. მე რამკო სულკურთხეულ. ბიჭო, მეშვიდე, მეცხრე, მეთერთმეტე, მეთორმეტე საბანიძიდან დაწყებული, არსენ კათალიკოსი დამთავრებული, ეროვნული ეკლესია, ეროვნული. რამ შეგაშინათ ამ სიტყვის რა და გონია თქვენ რომ ეს არის მაგრამ გამსახურდიას მოგონილი ეს სიტყვა, გაცო? რა უბედურებაა, კონკრეტულად, ანუ სიტყვა ეროვნული საქართველოს თავრობას ეშინია. ისეთი რამეები დამკვიდრდა ჩემო პეტრე დღეს სიტყვა პასუხში ურთიერთობაში ადამიანებს შორის ჩემ ქვეყანაში, რომ თუ უნდა შენი გონება იქით მიმართო, რომ რაიმე არ წამოგიკიდოს რომელიმე გაუნათლებელმა ჟურნალისტმა. რომ არ წავ ჰომოფობი, ქსენოფობი არ გიწოდონ, რუსეთუმი არ გიწოდონ, ქართველობისკენ ეს ფაშიზმის მომენტი არ დაგაბრალონ, იმიტომ რომ სად არის საქართველო? შენ გარდა აქ მილიონი კაცი ცხოვრობს და რატო აყენებ შეურაცხყოფას? მე რო დავიბადე იმ მომენტიდან საქართველოში, ჩემ დედაქალაქში თბილისში რო დავიბადე, იმ მომენტიდან მე უკვე იმდენი ეროვნების ადამიანთან მქონდა თა ერთი ცხოვრება, ერთი სულიერები და ერთი სიყვარული ცხოვრობდი, რომ მე ისინი უბრალოდ ვერ მომწყვიტავენ რა ვერა გენაცვალე და ჩემ მე ქურთებს შორის ვიზდებოდი, ებრაელებს, სომხებს, აზერბაიჯანელებს. საოცარ ამბავს ამბობ ეხლა შენ და მე მინდა რომ გავაგრძელო. ხო და ეს ჩემო კარგებო, ჩემსას მე როგორ დამიკარგავს პირიქით? ვერა. მაგზნობინებს რომ ესენიც ჩემები არიან, მაგრამ როგორი აღმატებულიც ვარ იმასაც ხომ მაგზნობინებს. ჩემო გორგო, ეხლა მე ვიტყვი იმას, რაც ახალგაზრდების კიდე ერთხელ, იმიტომ რომ სანამ სტუდიაში შემოვდიოდით მე და შენ ამაზე ვსაუბრობთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენმა შვილებმა და შვილიშვილებმა გაიგონ ეს. ეხლა მე ვიტყვი არათუ მარტო შვილების და შვილიშვილებს თავრობის კარგად სკვიტეთ თქვენ ყურნი. ეხლა რასაც მე თქვენ გეტყვით. სანამ არა, არ შემოვიდეს ეხლა არავინ არ მაბადიეთ ეხლა ამაზე. ხო, კაი. ჩემო გორგოთ. დავით აღმაშენებელმა, უდიდესმა დავითმა და მისმა აღმზდელმა პედაგოგმა და მოძღვარმა, ეს ერთი და იგივე სიტყვაა. რასაც ქვია მოძღვარი, ჩემო ბატონო, აღმზდელი და მასწავლებელი და პედაგოგი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ქრისტეს გზას.
საოცარი რამ გააკეთეს, რაცაც დღეს მსოფლიო ეძებს და ვერ უპოვიათ. და რა არის ეს? ქრისტიანი, მუსლიმი და იუდეველი ერთად ლოცულობს და საქართველოში არ რომობე და არ ხოცა. თელი მსოფლიო მილიარდებს კი არა, ტრილიარდები, შეიძლება ბილიონები. აღარც კი ვიცი რა დავარქვა, რა მათემატიკური გავზომილებით გავზომო ეს ფულის, მაგრამ ამ ხელა თანხებს ხარჯავს, რაც დღეს მსოფლიოში ხდება და ეს ჩვენ გქონდა მე-11 საუკუნეში. ჩვენთან ინახება, თქვენ არ ვიცი, გაირმებულო, ვირებო, როზიხართ იქა რა, რა ქვიან, დავრობაში თუ პარლამენტში. და არ ვიცით, რა სიმდიდრეს ფლობთ. ეს არის უდიდესი რამ, რომელიც არავის არ აქვს. ფლობთ გასაღებს 60-ის. გესმის? იუდეველი, ქრისტიანი და მუსლიმი ერთად არის და ლოცულობენ და არ ხოცავენ ერთმანეთს. აკა, აი რა გასაღებს, აი რა სიმდიდრეს ფლობთ. ეხლა უნდა დავამთავროთ აზრობრივად. გორგო, ჩვენი რაოდენობით, ფინანსური შესაძლებლობით და ყველაფრით რიცხობრივით, ჩვენ არავინ არ დაგვიძახებს აი იმ სუფრასთან, სადაც სოფლიო ამბები წყდება, ხო? არც გვინდა ჩემო ბატონო, მაგრამ მეორე სუფრა, სადაც თავიკა თაური კაცი ჩვენა ვართ. ჩვენ წვეთ ეგვიპტეს დაუძახოთ, მარს დაუძახოთ, სომეხს დაუძახოთ, ბერძენს დაუძახოთ, რომაელს დაუძახოთ. რომელი გირჩევნია ახლა? შე არ მინდა რა დავარქვა ახლა. დავარქვა ახლა. ანუ ეს რო იცოდე, ეს რო იცოდე, აი ესე კი არ იქნები მტლეკველურად, როგორ ჩვენ ხარ ახლა, რომ როგორ ვარ ბელგიელმა მითხრა და იმან მითხრა და გერმანელმა და ინგლისელმა და რაღაც შე წარმოგიდგენია? ამბა შე უიცო შენ, შე უიცო. აბა მომძანდი ზარი გვაქვს ეთერში. მოდიში რა ასე ყვირი ვარ, იმიტომ რომ როგორღაც მინდა რომ გაიგოთ ქართველებმა. გაითიშა? ხო, ისა რეკლამაზე გავდივართ. 2 წუთი რეკლამა გვაქვს ბატონებო, თქვენს დაისვენეთ, ჩვენც დაგვასვენეთ და მერე კიდე ახალი ენთუზიაზმით შეუდგებით. დავბრუნდი ჩემო ძვირფასო საზოგადოებაო, ზარი გვაქვს ეთერში და შემოუშვით ზარი თუ შეიძლება. გისმენთ. ალო? დიახ. ბატონო გია, ცუდად მესმის თქვენი ხმა. დიახ, გისმენთ. ძალიან ცუდად ისმის თქვენი ხმა. ბადნო გია, ბადნო პეტრე. გაიხარეთ, რომ ხართ. ქართველები ღმერთმა არ ჩამოშალოს ეს საქართველო და დიდხან სამყოფოს გემუდარებით არ გამთიშოთ. არა, როგორ უნდა გაგთიშოთ? ვილაპარაკეთ ხა. ისმის ხმა, მაგრამ გეტყვით ჩემ სათქმელს. ჯერ იმას ვიტყვი, ანაზღაურება არ მინდა, თუ მომიწევთ. ძალიან მაგარ თემაზე ვილაპარაკებ. რაც არის გადამრჩენი საქართველოსი, ბატონო გია. ეხლა რა ხდება? ქალი რო ოჯახს შექმნის და კაცი და კაცი, იქონ ბავშვი არ გაჩნდება. ხო ელემენტარული ამბავია ეს. ესე იგი, უნდა ამოგძირკონ, არა? ეგლეს ეძებო ყველაცა გულ. სერიოზულს ვიტყვი, ძალიან სერიოზულს. არ გაითიშა. გაითიშა რაღაც, ჩვენი ბრალი არ არის. ეგ აქსიომა, ალბათ მაგაზე აღარც ვაპირებ დროის დაკარგვას. მაგაზე თუ მოგვიწია, ვინც ნორმალურია, ქართველია და სულიერებად მარტო ამ ქვეყნის კი არ წავს, იმ ქვეყნისაც წავს, მაგ თემას უნდა თავი შეწიროს. მაგაზე აღარ არის ლაპარაკი. მაგი თუ სხვანაირად სამჯელოდ გავხადეთ კიდე. მე მგონი ისეთ სისულელებზე ლაპარაკობ და დროს ისეთ სისულელებზე ხარჯავ. ხატახარო. აი ვაფეტიშებთ რაღაც არარსებულ თემებს. რა არისო ეგ, როგორ გონია თქვენ? ბაბუა, ბაბუაჩიმა არიცო და ან ყველა მიცოდა რომ რა ვიასაბერო და უწოდებდნენ რომ თვითონ შეურაცხყოფილად არ დაეტოვებინათ ის ადამიანები, უწოდებდნენ რომ ესენი ავანტყოფები არიან შვილო, ესე აცნობდნენ. და ყველა უყურებდა რაღაცა ისე რომ შეურაცხყოფ არ მიეყენებინა. კურკოთ გამოუქვეყნე რა, იცი? ესე იგი საქართველოს კათალიკოსის ეპისტოლე, რომელსაც აგრძელებს მეფე ერეკლე და წერს: თუ სადმე ასეთი შეხვდებათო, ქალი თუ კაცი, დედალი თუ მამალი, ეს გამოუქვეყნე. ჯაჯაები ყველას ვაფრთხილებ, ყველა გვდეთავარსო. სანდაზო ჯაჯაებით დაწვით. ეხლა ამხსნი რა არის სანდაზო ჯაჯაები?
აი შვილთაშვილებმა რომ ანდაზად რო იცოდნენ და ჯაჯაებით დაწვანიშნავს ნელცეცხზე დაწვითო. ამას გეუბნება ეკლესიას და ამას გეუბნება მეფე ერეკლეს. 1770 წლის ეპისტოლე. გესმით რა შეა საქმე? ეხლა მინდა 20 წუთით მეც აი მოსთან დაკავშირებით თქვა, ზოგან ეროვნული ვახსენეთ და სხვანაირად არ შეიძლება, ბატონებო. ერთადერთი ეხლა ქალბატონმა თქვა და ეს მინდა რომ კარგად კარგად გაიგონონ ქართველებმა. თუ კი რამე საქართველოს გადამრჩენი არის, აი როგორ შეაშინებთ ეხლა ეს სიტყვა? ეს არის ეროვნულ ბეროვნული გაერთმთლიანება საქართველოში. არ შეიძლება მარტო ეროვნული ბერის გარეშე. საქართველოს ისტორია საქართველოს ეკლესიის გარეშე არ არსებობს. გორგოთ, როგორ შეიძლება რომელიმე ჭკუად ყოფელმა თქვას რომ ჩემი პროგრამა სოციალ-დემოკრატმა რესპუბლიკერმა გინდა ერთად აღებულმა კოალიციამ, რომ ჩვენი პროგრამა უფრო უკეთესია ვიდრე სახარება უფლისა? აბა გაბედეთ. აბა გაბედეთ და თქვით. გადამრჩენი ერისა. აი, ნუ ახლა აბა თქვი, აბა რომელი თქვის? აბა გამოიყვანეთ ახლა რომელი? ვინც გინდა რესპუბლიკა ბერძენიშვილი და თქვას რომ სახარება ჯობია ჩვენი პროგრამა რესპუბლიკელების? ნუ ეგ იგივეა რომ ამბობ რომ მე წინააღმდეგი არა ვარ ძმაო, რომ ეს არა სხვანაირად დავსვა. სხვანაირად დავსვა, მაშინ გითხვა, სხვანაირად დავსვა. აი ეს ეროვნულ ბეროვნული რაც დავით აღმაშენებელის და გიორგი ჭყონდიდელის არის, ჩემო ბატონო, ანუ მე სულ კურთხეულმა ზვიადმა თქვა, ეს არ არის ზვიადის, ზვიადის მოგონილი არ არის, კაცო. იმიტომ კი არა, ის არის უდიდესი და თავისი ადგილი აქვს და რა თუნდა ლაპარაკი თავგადაყოლილი საქართველოს უდიდესი ქართველი კაცი. მაგრამ მთელი საქართველოს ისტორია ასეა, რასაც ქრისტეს გზა ქვია. აი ეხლა მითხარი გორგოთ, როგორ შეიძლება არჩევნები იქნება და შენ რომ მიდიხარ, ეხლა იცი რა, მე ქრისტეს გზას არ მივეცი ხმა და მივეცი რესპუბლიკელებს. სოციალ-დემოკრატები. ეგრე არ ხარ ნახევარმა საქართველოს. ეკლესიაში ხომ და ხომ იხვა? მე ხომ. ხო, მაგრამ ეგრე არ ხარ ნახევარმა საქართველოს და მომავალში ხმას რო არ მისცემ, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ შენ გაბუტული ხარ. იმ ცირედი მისცემს ხმას, ვინც აინტერესებს და უმეტესობა დარჩებით ისევ აი ესე დაჟღანული და დაბორილი. აი ეს არის ჩემო ძვირფასო, შენ რო დააქვი წყინვალე სახელი ქართული მისია. აი ეს არის ქართული მისია. ეროვნულ ბეროვნული, ანუ ქრისტეს გზა. ეს არის მისია ქართული. ჩემო ძვირფასებო, ჩემო პეტრე, ჩემო თბილო ხალხო, თქვენ გეხუტუნე, შეიძლება ბევრს არ მოგწონვართ, ბევრს მოგწონვართ, მაგრამ სიმართლე ხო უნდა ითქვას. მე გეტყვით ერთ კარგ რამეს რა. საქართველო როგორც ეს ფენომენი, ხო არის ვიღაცა ამბობს ხახახა ჩაიცინებს ის საქართველოს, როგორც ჩვენ გვასწავლეს ეკლესიურათაც და ისეთ ღვთისმშობლის წილხვედრი მიწაწყალი არის. ეს მიწაწყალი გადარჩება რა ხან ღვთისმშობლის წილხვედრი, მაგრამ გადაცემა ქონდა. ჩვენ ღვთისმშობლის წილხვედრი გადაშ. ჩვენ თუ გადავრჩებით ამ გეოგრაფიაში, ეგ არის საქმე, როგორ ვიმოქმედებთ? ჩვენ თუ არაფერი არ გავაკეთეთ, ვერ გავალთ ნოლზე, ვერ გავალთ, იმიტომ რომ ყოფა ცხოვრებიდან ჩვენ ყოველას თითოეულ ჩვენთანგან გვაქვს ჩვენი ტალანტი, რაც უფალმა გვიბოძა. აი ეს ტალანტი თუ არ დაიწება იმი გზაზე, რასაც აი ორი წუთის წინ პეტრე ამბობდა, ეს ქრისტესკენ მავალ გზაზე თუ არ დაიწება, ამითი აი შეიძლება მილიონაირად წარმოიდგინო, ნუ სპეკულანტობ ამ ღვერთი სახელით, ეკლესიით, არაფერი. ძალიან მარტივ რამეს ვამბობ რა. ეს არის ქრისტეს სავალი გზა. მე ესე უყურებ, პეტრე ესე უყურებ. ნორმალური ესე მოდის საქართველოს. თემი ისტორია ეგ არის. დღნა არ დარჩებოდა საქართველოში. აი პატარა ბუმბულიც კი არ წავიდოდა ესე იმითი. იმიტომ რომ არ დარჩებოდა. უფლის ნება რო არ ყოფილა. ამ გზაზე ხანვი გადაგვირბენდა. ყოველ შემთხვევაში სახე მაინც არ შეგრჩებოდა საქართველოს და როგორ ვიქნებოდით მართმადიდებლები? ერთი გადამრიეთ, რამდენჯერა გვაქვს თავზე ფეხი დაბიჯებული და ახეული ყავთ ნახევარი ქალები, ორსულები ყავთ, მუცელ დაფატრულები ხალხო. რა პერიოდი მოდიოდა, რა ვანდალიზმი იყო და დღეს ხელისუფლება გუშინ და გუშინ წინათ მეუბნება ეგეთ რამეს, რომ საქართველო აიცი რა, მოდი დავფიქრდეთ ევროპას ვკითხოთ. ხო, ევროპას ვკითხოთ. ნატო ჯობია, კატო თუ ვანო თუ ვინ ჯობია? ჩრდილოეთი ჯობია, დასავლეთი?
საქართველო ჯობია, საქართველო და ვიც ეხლა მე თუ манипуляციის საშუალება მექნა და სულ ავირებაშია ჩემი ქვეყანა. სულ გამოძრომაშია მეფე იმ მოცემულობიდან რაც იყო. ორჯერა გვაქვს ის რაღაცა სამჯერ ყველაზე მეტი სატრაბახო რაღაცა გარკვეული პერიოდი, როცა შეიძლება საქართველოს ამოისუნთქა და რაღაცა რეალურზე დაიწყო ფიქრი, თორე დანარჩენი სულ გამოძრომაზე იყო ქვეყანა, სულ. მაგრამ თავი ქონდათ. ხო და ისე გამოძრომა რას ნიშნავს? ჩემო კარგო, რომ ნაკლები დანაკარგით აცხოვრო შენი ქვეყანა, ხო? აბა ეს იყო საქმე 2008 წელში, რომ ხან ლილიპუტინი ეძახეს და ხან აგინეს ორმა სამმა კაცმა და ეჯგიმნენ და ფარჩაკების როლში დატოვეს, წაგვართვეს მიწა, წაგვართვეს წყალი, წაგვართვეს ყველაფერი და დღესაც კიდე იქით, რომ იგი ტანკლი ტონკლი უნდა ეთამაშე, რომ ეგება რაღაცნაირად დაბრუნდეს ყველაფერი? თქვენ გაფუჭებულ საქმეზე ეხა იქით პიარი გააკეთეთ და იქით ეუბნებით, რომ აესე და ესე. სანამ ერთ მუშტად არ შეიკრება ჩემი ქვეყანა, სანამ ისევ იქნება ის წოდებები ერთმანეთზე, ზვიადისტია, მიშისტია, ედიკისტია, თუ ის არის, თუ ეს არის, ბოდიში მოსახთელი ვისაც აქ გამოვიდეს და ბოდიში მოიხადოს. ვისაც დანაშაული აქვს, უნდა ზღოს. და მერე ამ განწმენდის შემდეგ ხალხი შეიკრება ერთ მუშტად და ერთი აზროვნები წავა. ძალიან რთულია ეს, იმიტომ რომ იშვიათი პერიოდია. სადაც ეგ მოხდა, იყო მუშტი იყო პირველ რიგში და ეგ გააკეთა დავით აღმაშენებელი. ჩემო გორგო, მინდა დავამატო და კიდევ ერთხელ ახალგაზრდებო და კიდევ ერთხელ ალბათ ბევრის კარგად გასაგონად, კარგად გასაგონად, რომ ერთ-ერთი უდიდესი როლი აქვს საქართველოს ეკლესიას. უდიდესი როლი. კიდევ ერთხელ ვამბობ, მთელი საქართველოს ისტორიის განმავლობაში, საქართველოს ისტორიის ეკლესიის გარეშე საქართველო არ იმართებოდა. რას ქვია ჩვენ არველებითო? ვინ გითხრათ ბატონებო, ეს ახლა მე დაგიხსნით, ვინცაც ასე გონიათ, რომ პოლიტიკაში სიტყვა პოლიტიკოს არის ბერძნული ლათინური სიტყვა და ნიშნავს მოქალაქეობრიობას, ცოდნას. ლათინურად რო ვთქვა ახლა მე ბერძნულად, ვერ ბერძნულად, ნინოს პოლიტიკოს, რა პარტიის წევრია ნინო? წმინდა ნინო, ღმერთო მაპატიე. ნინოს მოქალაქეობა. მე მითხარით ახლა სასულიერო პირთა გასაგონად ვამბობ. მითხარით თქვენ ბატონებო, რომ არ მინდა მონაწილეობა მივიღო იმაში, რასაც ქვია ჩემი ქალაქის. მაშინ იყო რომი, ათენი და ასე შემდეგ. ანუ მოქალაქეობა ქვია ამას. ნინოს მოქალაქეობა გვაქვს ჩვენ მეცხრე საუკუნის დოკუმენტი და ყველა წმინდანების და ასე შემდეგ. რას ნიშნავს, რომ ეკლესია არ ერევა პოლიტიკაში? ვინ გითხრათ ეგ, ვინ ჩაგიდოთ თავში? ეს არის კომუნისტების პერიოდიდან მოყოლებული. სასულიერო პირთა გასაგონად ვაბიძახი ამას. უნდა მიიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ თქვენი აი ახლა რას ვიტყვი გორგო? ფორმულას ვიტყვითო. აი ასე ხმა მომაღლო. ბერი ცხონდა ბერობითა, ერი ზაღზდის ხელობითა. არ ცხონდები შენ? თუ ერი არ დააყენე იმ გზაზე, რასაც ჭეშმარიტებს და რასაც ქრისტეს ძე არ ქვია, მარტო შენი სულის გადარჩენისთვის არაფერში არ გეთვლება ეს თქო. კარგად გაიგონეთ რაც მე გითხარით ახლა თქვენ. და ასე ვარ გაცხარებული და გეტყვით მანამდე, სანამ არ გაგაგებინეთ. ისა მოგვიტევეთ ხანდახან ჩვენც ნერვი, გავკადნიერდებით ხოლმე, მაგრამ ისიც რა არის? არის მეორე რამე, რომ ჩხუბო ზარი გვაქვს, მობრძანდით ზარი გვაქვს ეთერში. რამდენი შეიძლება მოითმინოს კაცს მაგრამ? მობრძანდით. გამარჯობათ. ბატონო, გისმენთ. გამარჯობათ. მერწმენა გამარჯობათ. ჩვენ ხშირად აგერ პენსიონერ მეზობლები უსმენთ, მე პენსიონერი მეზობლები თქვენ გაზმოცემას და ძალიან მოგწონს, ძალიან ძალიან კაი ხალხი ბრძანდებით, მაგრამ მე მაინტერესებს საქართველოდან მთელი ახალგაზრდები გარბიან, დავრჩით პენსიონერები აქ ამარტო და ამ პენსიონერებს თუ გვეღირსება ჩვენ პენსია ჩვენ არ გვაქვს. ხელისუფლების საყურადღებოდ მაინტერესებს ჩვენ პენსია გვექნება თუ არ გვექნება.
აუ ეხა ყავას რო სწავდე ხალბატონო ჩავხედავდი და გეტყვი რო პენსია გეკლება თუ მე კი არ უნდა მკითხოთე არიან აგერ პარლამენტი ყველაზე მოკლე და ყველაზე სწრაფად მაგპასუხს გაგცემთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი იმიტომ რომ ეგ არის ეხა ქვეყნის მართველი და ბატონ ბიძინას რო მკითხოთ იმ წუთში გეტყვით რა და როგორ არის ეხა მე და პეტრე ეკლება პენსია თუ არ ექნება ჩე როგორ ფიქრობ რა ხო ნუ რაკნან ეხა ამ ხალხს არაფერი გაცო საცოდაო როცა აუ თქვენ გენაცვალეთ ნეტა რამე შემეძლოს რომ გვერდზე დაგიდგე და ყოველ შემთხვევაში ქართული მისია სადაც ჩვენ ვართ ხო მეც ჩემი პეტრე ჩემი მეგობრები ყველანაირად ვცდილობ საქველ მოქმედო თემატიკაში ჩაბმას და გაკეთებას ყველაფრისას და ვაკეთებთ კიდევაც ეხა მაგის მოყოლას ვერ დავიწყებ იმიტომ რომ მაგას ვაკეთებ და ღმერთის წინაშე ვაკეთებ და იმ ხალხმა იცის ვის წინაშეც ვაკეთებ თამას და მაგითი არასოდეს არ გვიტრაბახია და არ ვიტრაბახებ და მართლა სწორედ გამიგეთ ხალბატონებო და აი ხალბატონო თქვენ და თქვენმა მეგობრებმა ჩვენზე არ არის ეგ დამოკიდებული და ამიტომ მაგის არც ფორმულა ვიცი მე და არც არაფერი ზარი გვაქვს მოგზანდით ბატონო, კონდო გამარჯობა ვენეცოლე. გაუმარჯოს. პოსიდან გესურვილები გასდავა გუდაღიძე. გენაცვალე, გაიხარე, ჩემო კარგო. და რამე დაგითხოთ, ეხლა პირდაპირაც ის იგისმის მე თქვენ, აი მე თქვენი გამოსვლა ყოველთვის მიხარია, რომ ესე სიმართლე ზელაპარაკობთ. შეიძლება გასწორები ძირზე ჩამოსასწორები რომ დაჩენილია ქვეყნაზე და. აი ერთი ამიტომ თქვა რომ აი ამასინებს თქვენ ოღონდ უყურებს იქნება ეს. დია გისმენ, გისმენ. სახიობი რომ ყავს, ბატონი ზუტა იქ განაცემაში ყავდა ჟურნალისტი, საგუნდები სტუდენტი რომელმაც ისიც არის ის, ხოგია უიშვილია თუ გოგია ვაიშვილი და მართლა უი იმპერმანას, სადაც ესეთი სტუდენტებია და მართლა უი იმპერმანას, სადაც ეგეთი ზოგიერთი მინისტრი ყავს, რომლებიც გუმადოთ ფიზე თქვი გოგო და გაუნებლობა ხა ეს მაღაზი უსაუბროთ რა ჩვენ ეს გავიგე შემოგევლო შემი თავი რაზეცა ლაპარაკი და მე კიდე ერთხელ შემოვატრიალებ მაგ თემას და უკვე კითხვას საზოგადოდაც ვსვავ და პეტრესაც მინდა ეხა ერთი კითხვა დაუსვა ჩემო პეტრე ისე მენიშნა ერთ-ერთი პიროვნების თქმა აი ახალგაზრდა ბიჭმა დარეკა სამეგრელო და შემოგევლო ჯერ მადლობთ სულ ყველას რომ ვით ჩართული ხართ ამ თემაში მადლობთ იმიტომ კი არა რომ ჩვენი ლეგალიზაცია ხდება რაღაცით. არა ბატონებო, მადლობთ იმაზე, რომ ჩვენ სალაპარაკო თემა გვაქვს საქართველოსი, როგორ დაიძრას უფრო სიკეთისკენ საქმე. მე ხა ერთ რამეს ფიქრობ, განათლება არის თავი და თავი, ყველაფრის მე გითხარით კიდევაც მაშინ. განათლება თუ თითეულ მინიმალურ დონეზე მაინც არ იქნა განათლება და განათლება თუ ჩაითვალა ის, რომ ბილეთიანმა ბიჭმა ორსულ ქალს დაუთმოს თუ არა ავტობუსში, ხო? ზუსტად ვიცი რომ მაგ თემაში თუ ვინმე ჩემიანი ჩაიჭრა, ვერაფერს პასუხს ვერ მოთხო. საქმე იმაშია რომ ეგ არ არის განათლება. ეგ უნდა კულტურა შიგნით კონდეს თან და ოჯახში აღზით უნდა მოდიოდეს. მაგას ვერ მაგის განათლებას მერწმუნეთ ვერავინ ვერ მიიღებს, რომ ვის უნდა დაუთმო ადგილი და ვის ეს შინაგანი ბუნებიდან მოდის და ჩვენ ეგ აღზრდაში კონდას უყველა ჩემი თაობის, ჩვენზე უფროს თაობის და შემდგომი თაობის ადამიანსაც. შეიძლება პატარებსაც აღზრდაში არ კონდეთ, მაგრამ ადამიანს დაუთმო და აცი ფიქრონ ეხლა იქ რასასწავლიან და როგორ ასწავლიან. ეხა ჩემო პეტრე, იმ ახალგაზრდა ბიჭის ის მენიშნა რომ ესე როდემდე შეიძლება. აი შენ თვითონ თუ ქონია რამე ნაბიჯები რომ მისულხავ რიმესთან და გითქვია რომ თქვენაი დედმამიშვილებო, მოდით სახელმძღვანელო დაუბეჭდოთ, ან დოკუმენტური ფილმი გადავიღოთ, სოფლიოს გავაცნოთ, პიარში მინუს 100 ვარ, ბატონებო. რამდენჯერ ყოფილა ეხა სომხები ძალიან ბევრი მყავს მეგობრები, მაგრამ ხანდახან ის ამპარტაუნული მომენტი ამა მე დაკითხული მაქვს, ნანახი მაქვს, რომ გერმანიაში ქართული სიმღერები სათავისოდ როგორ გაასახეს, ის როგორ იყო ის ყვავილების ქვეყანა, როგორ თავის მუსიკად გადააკეთეს, კი მოიხადა იმ ბიჭმა ბოდიში, მაგრამ ბიჭო, ვიღაცა ჩვენს ასახებს და ჩვენ ჩვენი ვერ გავაკეთო დოკუმენტურ ფილმად, არამედ რომ ხალხს ისედაც აი როგ ტურიზმი რო იძახით და რაღაცებს რო გახკივიხა და ტყელ ტყელ სიტყვებს რო ამბობთ.
გააკეთე შეკაიგე დედმამიშვილო დისკავერიზე ერთი ა ჯანაშია ჯავახიშვილი ბერძენიშვილი გააკეთე საიდან მოდის ეს ისტორია როგორ არის ამოიღე ჯიბიდან საკუთარ სახში რომ იასანსალებ ამ ფულს და დაახარჯინე სახელმწიფოს რომ დაინახოს თელმა სოფლიო რომ რა ვინა ვარ საოცრება რა მოდგმა ვარ საიდან მოდივარ ცოტა გაზღაპრე ცოტა კარგად დაადე ფერი დაადე მუსიკა დაადე ერთი ერისიონისის ცეკვა ფრანგებმა რო ნახეს რაღაც სხვადასხვანაირ რაიმეებში გადაღებული ჩამოიყვანე ორი რეჟისორი ჩამოვიდა და ორივე მიშაზე გადაიღო მხატვრული ფილმი და რა უბედურება ესა ამით გემარტინ სამსებით გეთანხმები აი ერთ-ერთი რეჟისორი უკვე გარდაიცვალა მე რამ გაგო აცხონოს მეტყვა ეხლა ჩემი ბავშვობის მეგობარი უნიჭიერესი რეჟისორი დათო ნაცულიშვილი რომელიც აი ლაურა რეხვიაშვილის მეუღლე და ლაურა იმიტომ ამბობ რომ ეხლა ლაურა ცნობილი ამ შემთხვევაში ხო ხო და ასეთნაირად თორე დათო არანაკლები უნიჭიერეს კაცი რომელიც კახეთშია და მოყავს ვენახი და პური რეჟისორი ტარკოვსკის მოსავლე რომელთან ერთად დაწერილი გვაქვს სინოფსისი აი ამ დოკუმენტური აი ამ წიგნი ჯავახიშვილ ჯანაშია ბერძენიშვილი წიგნი რომ გაკეთდეს დოკუმენტური ფილმი ეს იქნება შოკის მომგვრელი რამ დისკოვერის ფორმატით რომ სოფლიოს აჩვენ ვიდრე აქ მოდიხარ შენ უკვე შუმერიდან აგარი შემო ბატონო, რასაც კალდეური ქვია, რასაც ხეთური ქვია, რასაც ეტრუსკული ქვია, რასაც პელაზგური, რომელიც სოფლიოს არა. ჯერ ბიჭო, და რაღაც ისე წვნიანში მოაქცევ ამ ყველაფერს და დაინტერესებ. კორდო, ჩემი ძმა, ნახე ახლა დაგვიდი, შენ გადაცემა გქონდა მედია კავშირ ობიექტივში, სადაც მე და შენ ვილაპარაკეთ. მარიამ ღვთისმშობლის თმებთან დაკავშირ. არავით არის გამოხმაურება, კორკო. არა გამოხმაურება არც ერთ დაინტერესა და არც ბერს ეხლა მე ეს რო გამეკეთებინა რომელიმე სხვა ერისაც გეც მე შენაზეა საუბარი აი ხლა რა ვთქვა შემოძმაო შენ დასვი კითხვა ნუ თუ არ შეიძლება ფილმი როგორ არ შეიძლება უნდა შეიძლება კი არა აუცილებელია ბატონებო ეს არის ყველაზე დიდი სიმდიდრე რა ჩვენ გაგვაჩნია საქართველო არის კულტურა თავიდან ბოლომდე საქართველო არის კულტურა მსგავსი არა აქვს არც ერთ ერს სოფლიოს არც ერთ ერს არა რამდენჯერ დავწერო რა როგორ გაგაგები ენა რომლითაც აი ხვა ხმა მომაღლოთ გეუბნები ენა რომლითაც უფალმა ბოლო ამოსუნ თქვი ჟამს мама ღმერთს მიმართა ელი ელი ლამა საბაქტარ პროტოკარტუ კალდეური ენა კალდე კარგად მოისმინე თქვენ ეს კარგად მოისმი ვინც არ იცის ეს როგორ გაგაგებინო სხვანაირად არ გაინტერესებთ ხო მარიამ ღვთისმშობელი არ გაინტერესებთ არ გაინტერესებთ ისენა რასაც ღმერთების ენა ქვია როგორ ხსნის ლაზურ ზანურ ჭანურ მეგრულ სვანურ ქართული რასაც ბინერგოს ქვია რასაც კეფალოს ქვია რასაც ელიელი ლამას აბექტარ ვერც ერთი სხვა ენა ვერ ხსნის არ გაინტერესებთ რა მარიამ ღვთისმშობელი არ გაიესვა ისტორია არ და გაინტერესებთ ამას ვიღაცა იდიოტკას როგორ ფერის ნიფხავი აცვია და სექსი მაქვს გოგაცო ვაითქვენს პატრონს უბედურს რა ეს არის კაცო ეს არის კაცო ზარია ზარი გვაკეთერში ზარი გვაკეთერში შემოვიდეთ გადავერიე კაცი გამარჯობა თქვენ ბატონო გისმენთ ბატონო ჩემო ბატონო გია გამარჯობა მოგესალმებით ძალიან სიამოვნებს თქვენი გადაცემა თქვენი სტუმარი ცოტა თუ არ შეწუხდები ცოტა ხმამაღლარო ბძანოთ რა დიახ და რა მინდა იცით გეთანხმებით ყველაფერში რაც თქვენ საუბრობთ ხო ოღონდ ერთი რაღაც მინდა რომ გითხრათ რომ ესე იგი ჩვენ ვართ მეშინერ არ გამიწვითოთ ჩვენ ვართ სტალინის ეკონომიკური მოძღრობის ქვეყანა ხო და არ ვიყენებთ ამას გამიგეთ იმიტომ რომ რადგან კომუნისტური ქვია მას თითქოს აი ესეთი რაღაცა და არა ეს არ არის სორი განაცხადები ნიუანსები იყო ეს აგორებული ტანღა რო აი ეს დესპოტი ეს არ არის ეგრე ამას უნდა ძალიან კარგი გარკვევა აი ამ მონაცემებში სტატისტიკურ მონაცემებში სხვაწესში ხო და კიდე რა მინდა და რა მინდა მე თქვა იცით თუ კი საქართველოს დაადგება აი ამ სტალინური ეკონომიკური პოლიტიკის გზას გაწუნებთ რომ
არ უნდა მაგას 2 და 5 და 10 წელი. ერთ წელიწადში უკვე საქართველოს შეიძლება აღარ დაიცლება სოფლები. გამიგეთ ახლა ამ წუთში ობიექტივზე უკვე განაცემა თეთრ წყაროში და საშინელი საყურებელი იყო რა, საშინა ხალხი ყდება ის ფაქტურად შეება ისეთი შტაბისტილება რომ საქართველოს მთავრობა და ინტელიგენცია ემსახურება მასონების მიერ შემუშავებული ოქროს მილიარდის თეორიის განხორციელებას. გამიგეთ. აი ამას დაუკვირდეთ რა. ყველაფერი ეს რაცა ეს დემოკრატია ეს არის ვითომ ილუზია. გამიგეთ, ილუზიებს გვაწოდებენ ჩვენ. გეთანხმებით. აბსოლუტურად ვეთანხმებით ხენი სტუბრის პოზიციას, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ საბჭოთა სისტემაში ქრისტიანული რელიგიისთვის იყო აბსოლუტურად დაცული გარემო, არ იყო ამდენი სექტები და რაღაცები. ეს უნდა დაუმადლოთ იმას და მერე კიდევ ნახოთ რა შენი ჭირი სტატისტიკა რა. სტალინმა ასე საპატრიარქო აღადგინა, ხო? დიდი მადლობა ბატონო ჩემო, მე ერთადერთი რამის თქმა მინდა. ჩვენ მე პირადად, ჩემი პეტრე, ჩვენი საახლობლო ვართ ერთ აზრზე. ჩვენ უნდა დავაფასოთ ის, რაც იყო, ნებისმიერი ადამიანის მიერ გაკეთებული. გინდა კომუნისტების პერიოდში, გინდა შემდგომში, გინდა წინა ხელისუფლების პერიოდში, გინდა დლევანდელი, რაღაცა უნდა დავაფასოთ, რაც საქართველოსთვის კეთდება და კარგი. და აუცილებლად უნდა გავაკრიტიკოთ ის, რაც არის გასაკრიტიკებელი. ჩვენ არ მაქსიმალისტები ვართ, ბატონო. ან ვაგინებთ ბოლომდე სულ ყველას, ან ვინმეს ხარეზე ვართ და ეს არ გამოვა და აგერაბთ, ბაო, ისა რა ფაქტები აგერდებს რა, შემოგეულოს შემი თავი. სტალინზე რო ლაპარაკობთ, სტალინზე რო აგინებთ, ვაი, ხან ძეგლი გადმოვაგდეთ, ხან ის გავაუქმეთ, ხან ის ამას ინავთ კითხულობდი. დუჩე მუსოლინი, ცნობილი ფაშისტი, ჩვეულებრივად მაგის სოფელში მუზეუმია, სახმუზეუმი გაკეთებული და მილიონობით თუ ასიათასობით ჩადის ტურისტი, ნახულობს. ისტორია ბატონებო, ეს პირაძე როგორ მახსოვს რომ გადმოაგდეს და ამ თავში ურტყავდნენ სტალინის ზეგს, ხალის რა ვიცი რო რამოსაწონია ეს, ვერ ხვდები. მითხომ ძალიან მაგარი ბიჭობა. კონკრეტ როგორ არ წარმოდგენილი ისტორიიდან საშლე და ზეცოცაძე ამოშლი? ხო, აიგარი რა. ამოშლი, ახლა ამით ამოშლი. ეგ არის მე მგონი ცოტა სუსტი და უინტელექტო, არა ინტელექტუალური მიდგომა არის ეს მე მგონი და ეგეთი რამე რა, რა ვიცი, სასაცილოც არის ახლა. ისტო 200 წლის განმავლობაში საფრანგეთში აგზავნული იყო ნაპოლეონის ხსენება. ამოშლით ისტორიიდან ამას, კაცო. დაუგვირდით რა, რა არის ეს, კაცო, ესა სიბნელე, ხო? სტალინი და აგინებდა და ამაზე უნდა. სტალინზე ერთი კაი ისტორია მინდა მოუყვეთ ახლა მე და იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა ფინალისკენ მიდის, ერთი 10 წუთი გვაქვს, ხო, დარჩენილი, მე მგონი რა დაახლოებით. ა 15 წუთი გვაქვს დრო. კაი ბატონო, 15 წუთში მე მინდა მაინც ეს ჩვენ საერთო გულის ტკივილზე ვილაპარაკეთ და ალბათ ჩვენი მომავალი ფორმატით შემისტუმარ შეიძლება ისევ პეტრე იყოს, შეიძლება სხვა ისტორიკოსები და მკვლევარები მოვიწვიო ბატონებო. ეს თქვენზეცაა დამოკიდებული, თქვენ თუ ვინმე შემიკვეთავთ, სიამოვნები დავსვავთ ჩემთან ერთად. თუ პეტრე მოგეწონათ, პეტრეს გავაგზელებინოთ კიდე ან ორი გადაცემის შემდეგ. მოკლედ ისეთი მიქსი მინდა გავაკეთო, სადაც ინტერესი და თვითონ გადაცემის დინამიკა არ მოსაბეზრებელი იქნება თქვენთვის. ფინალში მაინც მინდა გავიხსენოთ ერთ-ერთი იმ ადამიანთაგანი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ვერ არის ისე დაფასებული, როგორც სხვა ადამიანებს უკრავენ ტაქს. ეს გახლავთ გიორგი მაზნიაშვილი, რომელიც დაიბადა 1870 წელს ბატონებო, კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ სასირეთში. სათანადო სამხედრო განათლების გავლის შემდეგ რუსეთის არმიაში დააწინაურეს და მისცეს გენერლის ჩინი, მონაწილეობდა. ეს ახლა იმად გასაგონათ, მაგარი ქართველები რო ხართ, თვითონ რუსეთუმე იყო ახლა ეს ადამიანი. ხომ მსახურობდა რუსეთის, ან ლესელიძე რო იყო გენერალი,
ისიც რუსეთუმე იყო თუ როგორ იყო. და რა ვიცი ხო, ერეკლემ რო რუსეთ შეგვაერთა, ეგეც რუსეთუმე იყო. იცი რა არის? თქვენი უვიცობით სასაცილონი ხდები ხანდახან რა. მე ხა ადამიანზე ვლაპარაკობ, რომელსაც მომენტი როცა დაუდგა, რომ საქართველო ესახელებინა და თავისი სიცოცხლე არაფრად არ ჩაეგდო, ის ნაბიჯები გადადგა. გიორგი მაზნიაშვილი, ეს ისტორია იყო, არის და იქნება, ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა. ამ ჩვენ დამოკიდებულებას იმით გამოვხატავთ, რამდენად მადლიერი ქართველები ვართ ჩვენ, რამდენად სწორი ანალიზს უკეთებთ ჩვენ ისტორიას და სწორედ ვაფასებთ იმ ადამიანებს, ვინც მართლა ქართველები არიან და ვინც მართლა გასწირეს თავიანთი სიცოცხლე, რომ ფიქრობდნენ, რომ სამშობლოსთვის რასაკეთებდნენ, როგორ აკეთებდნენ. 1905 წლებში იგი გამოირჩეოდა მხედრული მამაცობით, მიღებული ჭრილობების შედეგად გიორგი აღმოჩნდა ლაზარეთში, სადაც მას ემსახურებდნენ თვით ნიკოლოზ მეორის ქალიშვილები, რაც მაშინ დიდ პატივად ითვლებოდა. სხვათა შორის, მე არ ამგონია ხა ზოგიერთი ჩვენი ხელისუფალი თავის შვილს საქართველოს ჯარში არუშებს და ომში არუშებს, ეგრე ფიქრობს ყოველთვის. ხო და მაშინ მეფეებიც კი წინა ფრონტზე ამპოვებდნენ თავის ოჯახის წევრებს, მაორო საქართველოს მეფე რომ მიდიოდა ომობდა და შვილი ედგა 14-15 ბიჭი მეტი და ომობდა. აბარა, ეს იყო ჩვეულებრივი ამბავი. მოკლედ, ეხა აქ მარტო ისტორიათ არ მინდა წავიკითხო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ეგეთ რამეს. როცა ღირსშესანიშნავი დღე იქნება, რომელიმე მე პირადად მინდა რომ ან დაბადების დღე როცა იქნება გიორგი მაზნიაშვილის, ან დახვრეტა და ის არიციან, საფლავიც არიციან. და სასირეთში სხვათა შორის მე ვიცი რომ იმართება რაღაც შეხვედრები, როცა ჩოხოსნები ჩადიან რა. უფრო მასშტაბური რო გავხადოთ, შევაწუხოთ იქ ადგილობრივი ხელისუფლება და მართლობა გუბერნატორსაც, ჩაუხტეთ მუხრან ბატონსა გაუკეთოთ და უთხრათ რომ პატარა გიორგი მაზნიაშვილის სახელობის რაღაცა ან ჯირითი მოეწყოს, ან რაღაცა მოეწყოს, რომ ხალხმა ზეიმი იგზნოს, რომ ზეიმი არის. თქვენ კაი დედმამიშვილებო, რაღაცა ხანდახან ისეთ სასაცილო დღესასწაულებია ხოლმე, რომ აღნიშნავენ, რომ შეიკრიბებიან, იმიტომ რომ საჭიროა და გიორგი მაზნიაშვილი არ უნდა დავივიწყო ჩემო ბატონებო. ისტორიულ ფრაგმენტს სხვათა შორის აი ჩემი პეტრე იმ კვლევების შემდეგ, რაც არქივიდან აქვს მას ამოღებული, სხვათა შორის რაც რო მომიყვა პეტრე, რომ ესეთი ისტორია არისო, რასაც მერე მოგახსენებთ. კი არ დავეჭვდი ხა პეტრეში როგორ უნდა დავეჭვდი, მაგრამ კითხე რომ საიდან გაქმეთ კი ეს რა და არქივიდან ამოღებულ ცნობებზეა ლაპარაკი, აქ ტყუილ არ გაჟღერდება. ჩვენ ლიტერატურას არ ვქნით ბატონებო, აქ არის წმინდა ფაქტებზე ლაპარაკი და პეტრე ალავერდი ვარ შენთან და მაგის თაობაზე, მინდა რომ საზოგადოებამ კარგად იცოდეს რა და როგორი. სიდიდე და მისი ეხლა მხედრული ნიჭი ეს ცნობილია ისტორიისათვის, აი ბოლო პერიოდის. თუმცა მე ხო მინდა გითხრა ჩემო გიორგი, რომ მე ხო ამ პერიოდის კვლევარი ნამდვილად არა ვარ, უბრალოდ ხელში რო ჩამივარ და ეს მასალა არ შემეძლო, რომ ამას ყურადღამისთვის ყურადღება არ მიმექცია. და აი ეხლა რა არის ძვირფასებო, ეს მინდა რომ ეს ალბათ კი არა პირველად გაიჟღერებს საქართველოს და აი ქართულ სივრცეში და მინდა რომ ეს კარგად დაიმახსოვროთ ქართველებმა. აი ეს ხა სტალინი ახსენეს და მე ვერ ვიტყვი ასე ხელაღები, თუმცა არა ვარ სტალინელი, მაგრამ ხელაღებით ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ მე არ ფლობ მასალას. ამან თქვა, იმან თქვა, ბორე გადაი არ შეიძლება, ასე გესმის? როცა რაღაცა თემაზე საუბრობ, უნდა კონდეს აუცილებლად დამამტკიცებელი საბუთები და ჩვენ არ ვიცით, დეტალები არ ვიცით. სტალინს ასე და იმან აქიდან გავიგო, აი, ეს არის, ნუ ეხლა ეს არის ძალიან დილეტანტური. ხო, ეხლა არა, არ ვიცით სტალინი, საერთოდ ვიცით ჩვენ საერთოდ? არ ვიცით. არ ვიცით მასალები, რომელიც გახსნილიც არ არის. წარმოგიდგენი არ იმას რაღაც გარკვეული დრო აქ ორგოთ, რომ გაიხსნა საიდუმლო მასალა, რის გამო, როგორ, ანაირად, ანუ ეხლა იმასაც ვიტყვი, რომ კი არ ვაქებკაც. ეხლა ილია ჯავჯავაძე ლექს დაუბეჭდავდა, როგორ ფიქრობ ეხლა? ილიამ დაუბეჭდა 16 წლის ოსელას რა. აი ამ სტალინთან დაკავშირებით და მაზნიაშვილი და სტალინი, ეხლა დაუგვირდით რა, საოცარ მასალას ვაწყდებით. აი ეხლა კარგად მიაქციეთ ყურადღება. 1921 წელს 25 თებერვალს გამოცხადა საბჭოთა სოციალისტური საქართველო. აი ეს გამოცხადების დღეა.
24-ში, ანუ წინათღით ადრე, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობამ და მთავარსარდალმა გიორგი კვენეტაძემ თბილისი დატოვეს წინათღით. წავიდნენ. Ну Батумში გადავიდნენ და ეხლა ვითომ სინამდვილეში ბათუმიდან უნდა წავიდნენ ემიგრაციაში. Კარგად კარგად დააგვირდით. 21 წლის 17 მარტს, უკვე თებერვალი მარტი, 17 მარტს საქართველოს დემოკრატიულმა მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება ემიგრაციაში წასვლის შესახებ. Და წავიდნენ. თავარსარდალი ნოე ჯორდანი, სულა, ნუ ანგესები, აფხაზები. Და წავიდნენ, გემი წავიდნენ. მაზნიაშვილი არ გაყვა. მაზნიაშვილი არ დაყოლია მარტო. Торе квинихи цавида, квинтацем. Георг квинтац. Дагвиди тамомец. Генерала Мазниашвилма, дагвиди 1921 წლის 18 და 19 მარტს 17-ში ხო წავიდნენ ესე? უკვე აღარა მთავრობა, აღარა ჯარი, აღარაფერი აღარა. 17 და 19 მარტს შეიმუშავა გეგმა თურქების განდევნისა. ვითომ დარჩენილი მენშევიკური ჯარის ნაწილები. აღარავითარ მენშევიკური ჯარი აღარ არის. ეხლა რა ხდება გორგოთ? როგორც კი ყური მოკრა თურქეთმა რა მდგომარეობაა რომ რუსეთის წითელი არმია შემოდის საქართველოში შემოვიდა ბათუმში დადგა შემოვიდა ოზურგეთში დადგა და შემოვიდა ფოთში დადგა თურქის ჯარი საქართველოში აღმოჩნდა საოცარი ამბავი რომ თურქეთსა და ლენინის თავრობა შორის არის მოლაპარაკება, შენ შევდი და შეგიძლია დაიკავო ეს ადგილები და შენათ ვაცხადე. აი ამაში, აი პირველად გაიგონებს, ეხლა ამას ქართული საზოგადოება მოეხმარა ინგლისი. ათა თურქსა და ლენინ შორის არის ეს ხელშეკრულება დადებული. დადგა ჯარი, თურქის ჯარი ბათუმში, ფოთში და ოზურგეთში. შენ ჯარი არ აქვს. სახელმწიფო აღარ აქვს. ყავს ერთი გენერალი მაზნიაშვილი ორი კაცი, იუნკერები დაყვებოდა, ორი და ნუ ეხლა ნახე რა ხდება. სტალინი, აი სტალინის მასთან დაკავშირებით. ეს ძალიან საინტერესო ამბავია ბატონებო. ეს მინდა რომ იცოდეთ თქვენ, რომელიც არ იცით. შედის ლენინთან. არ შეიძლება ეუბნება თურქის საქართველოს შემოსვლა არ შეიძლება, იმიტომ რომ აი ამას შეიძლება მოყვეს მეორეო ლენინის წინააღმდეგე, რა თქმა უნდა, ამის, იმიტომ რომ ხელშეკრულება გაფორმებული თურქეთსა და ათათურქსა და ლენინ შორის. მიხვდი, რომ ბოლშევიკი ვერ დაარტყამს ბოლშევიკური, ანუ კომუნისტური პარტია, ნუ მთავრობა მაგათი ვერ დაარტყამს თურქეთის იმას. აქ ხელშეკრულება ბათუმს აძლევს. ბათუმს, ოზურგეთი და ფოთი. ა წინააღმდეგეა ლენინი აი ამ თურქეთთან ასეთი გამწოების არ შეიძლება. Ну ხელშეკრულება თქო ოფიციალურად გაფორმებული აქვს ხელშეკრულება. სტალინი უმტკიცებს, რომ თუ თურქმა თუ თურქს ჩვენი გდავტოვებთ, მაშინ თურქი და აზერბაიჯანი ეს ერთი ენაზე მოლაპარაკე ხალხია, ეროვნება ერთია, თურქმენულია წარმოშობა მათი და ეს აუცილებლივ შევა აზერბაიჯანში და დავკარგავთ იმას, რასაც ნავთი ქვია და რასაც აზერბაიჯანი ქვია. რა თქმა უნდა, ეს ეთქობა დააეჭვა, რა თქმა უნდა, აი ამ ამებით პადეტი შევა. ხო, პადეტი მსოუსა, მაგრამ რუსები ვეთქვა. ამბრალო რუსები მელაში. კი. რა გამოსავალი, გამოსავალი რა იპოვა ახლა აი ამ ჯუბაშვილის კაცმა. ორჯონიკიძეს დააძახებინა მაზნიაშვილი. აი ეს ის პერიოდია. მაზნიაშვილს დაელაპარაკა ორჯოსტანის დავალებაა უკვე და გეგმა შეიმუშავა მაზნიაშვილმა, ერთი უბწყინვალესი გენერალია, შეიმუშავა და ბოლშევიკებს გადაასვეს მენშევიკების ფორმა და თურქები იქნა გააყრილი საქართველოსთან. ეხლა მე და შენ თურქები. მაგის ის რამე დოკუმენტი. აბა, ახლა მე მომიგონე, ეგაც ეს წარმოგიდგენია. რაშია საქმე? აი ამიტომ მაზნიაშვილი. მე ახლა დაუგვირდით კარგად. დაუგვირდით. 1921 აპრილის თვიდან მაზნიაშვილი უკვე გვევლება წითელი არმიის დივიზიის მეთაურად. იცოდით? ხოლო ივლისის თვიდან ქვეითი ჯარების ინსპექტორად, საქართველოს ქვეითი ჯარების სამხედრო ქვეითი ჯარების ინსპექტორად. დაუგვირდით. 1923 წელს გენერალ მაზნიაშვილი დაკავებული იქნა თითქოს და აჯანყების მონაწილეობა 24 წელს აჯანყება რო იყო, აი. თერშვილი დაუხრა. ხო, არა, ჯერ ეს მაგამდე არა ვართ მისული, 24 წელია. შეხედეთ ხო დაუგვირდით. სხვა წევრებთან ერთად და გაყვანილი იქნა საქართველოს ტერიტორიიდან ირანში. მაზნიაშვილი. ირანიდან მაზნიაშვილი წავიდა პარიზში.
ემიგრაციაში ხო იყვნენ ისინი? მაგრამ იქ ვერ ჩერდება დიდხანს და მოლაპარაკებას აწარმოებს საბჭოთა თავრობასთან და ბრუნდება ისევ საქართველოში, სასირეთში ბრუნდება. 1937 წელს როგორ დააბრუნებდნენ მაზნიაში, რა გააგლეჯდნენ კომუნისტები, რომ არა ის მომენტი არ ქონოდა, გესმის? ხო, აი ეს, მაგრამ მაზნიაში მაიწეღან შენ კარგი სიტყვა თქვი, თავისი საოცარი მხედრული გამოცდილებს შეუსრულა თურქებს და გეგმა ამის გამკეთებული, ახლა იქ ბოლშევიკების რომელი მეუმრები მაგათყავდათ, არა აი ველურები და ხო და ეს იყო გენერალ ნამდვილია, მაგრამ მაზნიაშვილი ამავ დროს ამბობდა, რომ ცნობილი სიტყვა მე არა ვარ არც ბოლშევიკების, არც მენშევიკების გენერალი. აი ეს უკვე რომ თურქის ჯარი საქართველოსთან იქნა განდევნილი, ეს ქართულმა საზოგადოება პირველად გაიგონა ეხლა და იყო სტალინის დამსახურება. მაზნიაშვილის გაკეთებული, რა თქმა უნდა, მაზნიაშვილმა დაამუშავა გეგმა. არა, თემა დაიწყო იოსი. თემა დაიწყო. თორე ეხლა მე და ეხლა ვინ იყო გორგოთ გამყრელი ახლა შეგეძა ვინ გადემიდა ბათუმიდან თურქის ჯარს ოზურგეთიდან და ფოთში დგას გესმის ვინ ჯარი არ არის სახელმწიფო აღარავინ აღარ ათხავს ხა ნელის ის ფიქრი ხო მიხტირახდება აი სადამე ეს საინტერესო თემა არის ბატონებო ალბათ მეც ახლა აი ეს ახლობებით არის ზუსტად ისეთივე ვარიანტი როდესაც მე როჭიკებერივით რომ იწევს ხო რა რაიონებში და ქალაქებში საჯარო ლექციებს ჩატარება და იქ ყვები რა იქ ყვები აი ყვები ასეთ ამბავს რასაც ერეკლე მეფესთან დაკავშირებით ხო ამიტომ რომ ერეკლე მეფემ დაავალა კორკოთ მის შვილიშვილს უგანათლებულეს მეცნიერს იოანე ბატონიშვილს რომ საქართველოს აღწერა ჩაედარებინა მეფე ერეკლე ამას ვერ ესება მაგრამ წინა პერიოდის უკვე აღწერილი არის და პლატონ იოსელიანი გვიწერს ასეთ ამბავს კორკოთ მოусმინე აი საქართველოს მოსახლეობა შეადგენდა აღმოსავლეთში და დასავლეთში 750,000 კაცს. მეფე ერეკლეს პერიოდია. შენ გესმის რა საშინელი მდგომარეობა. მაგრამ ყველაზე მეტად მეფე ერეკლე რატო დაშინდა, ვიციო? დაუბიდი გორგო. აღმოსავლეთ საქართველოში და დასავლეთ საქართველოში ქართველმა კაცმა მაგიდა გასწია და მუხმორთხმით ფეხე გადასკვანტილებული ბოდიში ჩემო ბატონო ამ სიტყვისთვის. ხო. აღმოსავლეთში სპარსეთის გავლენა, დასავლეთ საქართველოში ოსმალოს გავლენა, დაიწყო საჭმლის მიღება უკვე იატაკზე, მუსულმანურად. მეფე ერეკლეს ეს გადაწყვეტილება რო არ მიეღო რუსეთთან შეერთებისა, მე და შენ ან სპარსულად ვილაპარაკებდით ახლა და ან თურქულად. აი ახლა ის რაც მეკითხარი ბატონო ზანებელო ხო მიხვდირანაი აი ახლა მე ფერეკლეზე რო იყვი შენ რუსეთუმე აი რომელია მე ფერეკლეზე მაგარი ბიჭი ზარი გვაქვს აბა ერთერთი მომზანდით ბატონო გისმენთ ბატონო გია ბატონო პეტრე არაჩვეულებრი ეს არაჩვეულებრივი გამოსვლა არის ძალიან დიდი მადლობა ამ გადაცემისთვის ა ბატონო პეტრე და ბატონო გია აი ძალიან გთხოვთ რომ აი შევიდეთ სკოლებში და ესენი ჩვენი ახალგაზრდობა გაზარდოთ აი ამ ქართული ტრადიციებით მოდით ხვა თქვათ რომ შევიდეთ განათლების მინისტრთან და მოდი ჩავატაროთ ესენი ყველაფერი და იქნებ სხვა სკვეთება იყოს ამ ახალგაზრდობა გინდათ ბატონო არ გათიშოთ ერთ წამით მე ძალიან გთხოვთ ბატონო გია თქვენ ბევრი რა მე ერთ რამეს თავაზობ აი აქედან ჩემ აყურებელს რა და თქვენს გადაეცით რა ვისაც გული გიძგერთ ქართულად და სისხლით გიძგერთ მე მინდა რომ სულ ყველა შემოგთავაზოთ ეგეთი რამე მე დავიწყებ ზრუნვას იმაზე რომ საჯარო ლექციები ჩავატაროთ არაჩვეულებრივი საჯარო ლექციები საკვირაო გაკვეთილები ჩავატარებინოთ ძალიან ბევრი ოქრო ადამიანები ყავს რომლებიც რა ვიცი ხა რა აგერ ჩემი პეტრე იქნება ჩემი გიორგი იქნება ძალიან ბევრი ადამიანები ყავს ვისაც ქართული შიგნით აქ და ბავშვები მოიყვანეთ თქვენ ბატონებო ჩვენ მე თვითონ აი დავიწყებ მაგაზე ზრუნვას რომ საკვირაო სკოლა გავაკეთოთ და მარტო იყოს ქართული ისტორიის და იმაზე მოპარული ისტორია ხო რაც მოგპარეს და რასაც ბავშვებს არასწავლიან ამით ჩვენ დავანახებთ ჩვენ განათლების სამინისტროს როგორი მოთხოვნადი არის ეს საგანი
და თუ კიდევ ამათმა ვერ დაინახეს, მერე ძალით შევიყვანთ მაგ საგანს, მე გაძლევთ პირობას. დიდება უფალს ბატონო და აი ეს დღე დავიმახსოვროთ. დავიმახსოვრო და მე პირობას გაძლევთ, რომ იქით აკვირიდან სამი ყოველას მოელაპარაკები, შეიძლება პრემიერსაც უთხრა, რომ გამომიყოს ადგილი, სადაც თქვენივე, აი უბრალოდ ეს გააკეთეთ, რომ ბავშვები საკვირაო სკოლას მე დავაანონსებ ყველა ტელევიზიაში, საკვირაო სკოლას მოვაწყობ და ბავშვები მოვიდნენ და ქართულად დავწერნოთ, ქართულად დავწერნოთ. არამედ მთელ საქართველოში. კი ბატონო, სიამოვნებით. მე ახლა რასაც გავწუდები, მაგას გავაკეთებ და მე ხო დაინახავს, კაცო. მოგესალმებით ისე ქუთაისიდან, მოგესალმებით. გაგახაროთ გამჩენმა, გაგახაროთ, ჩემო კარგო, დიდი მადლობა. პრინციპში ჩვენი გადაცემა ფინალისკენ არის, დამთავრდება კიდევაც. მე მინდა ერთი რამე გისურვო, ჩემო კარგებო. ჩვენ თავს ნუ მოვატყუებთ, თორე ღმერთი ყველაფრის დამნახველი არის, რა არის და როგორ არის. ჩვენ ვერ ვიმსახიობებთ იმ თემაზე, რასაც საქართველოს სიყვარული ქვია, ვერასოდეს, იმიტომ რომ ჩვენზე მაგარი ბიჭები, ჩვენზე მაგარი გოგოები, ჩვენზე მაგარი ადამიანები ქმნიდნენ იმ ისტორიას, რასაც საქართველოს ისტორია ქვია. და ჩვენ თუ დავკნინდით, ესე იგი ჩვენ ცილდებით იმ ფუნდამენტს, რაც მათ აშენეს ამდენი ხნის განმავლობაში. ჩვენ თუ ამ ფუნდამენტს მოგვაცილეს, ვერ ვიცხოვრეთ რა იმ ფესვების გარეშე. ერთ წამსაც კი, ჩემო პეტრე, შეგიძლია რომ დააშვიდო. აი ზუსტად აი ამ სიტყვებით, ამ ეს სიტყვები თქვა ამბროსი ხელაიამ, ფუჭია რამდენიც არ უნდა ეცადოთ, რომ დაანგრიოთ ეროვნული, ნახეთ, ეროვნული ეკლესია, აი აქ ინახება ის უდიდესი სიმდიდრე. ეკლესია, საქართველოს ეკლესია და ფუჭია ყველანაირი თქვენი ცდელობა ამბროსი ხელაია, რომ დაანგრიოთ, ვერ იზამთ ამასო, იმიტომ რომ მეოხი ყავს უდიდესი მარიამ ღვთისმშობელი. აბა რა, მეოხი ყავს დიდი და უფალმა, უფალმა ინება ასე, რომ მეოხი ჩვენი ყოფილიყო დედამისი ქართველთა. ასე რომ ფარველია და ფარავდეთ მარიამ ღვთისმშობელს. აიხარეთ ჩემო კარგებო, პეტრე ქოჩა კიდე ჭალადიდელს, ჩემ მეგობარს და მართლა მონდომებულ ქართველს. არავითარი სხვა რამის დაბრალება არ მინდა ამ ადამიანზე, რომ როიციან ხოლმე ერთმანეთის გატენვა, ქათინაურებთ, არა. ჩვენმა ცხოვრებამ გვაცხოვნოს ჩვენ, ისე გვაცხოვროს უყოდა ჩვენთაგანი და მარხვის გაგრძელებას მშვიდობიანად და ბედნიერებად გისურვებთ. კარგად იყავით და ღმერთი იყოს ჩვენი ფარველი ყველასი. კარგად ვზადდებოდეთ.